ღერ ალემ გონია თავ. ესე იგი, მოგესალმებით ყველას, ძალიან მიხარია, რომ ძალიან ბევრ ნაცნობ სახეს ხედავ ჩემთვის ძალიან საპატივცემულო კოლეგებს, რომელსაც პირადადაც ვიცნობ, ზოგს არ ვიცნობ პირადად, მაგრამ დაუსწრებლად ვიცნობ და ყოველთვის საინტერესო არის ჩემთვის ამ სამუშაო რეჟიმში უკვე მერამდენე წელია ზედიზედ წლის ბოლოს კრედიტების დაგროვების მიზნით მინიმუმ ხვდებით ხოლმე რაღაცა საკითხების გარკვევისა და გაანალიზების მიზნით და მეც ამ შემთხვევაში შევეცადე რომ ამერჩია თემა რომელიც მიმოიხილავს საერთაშორისო საპროცესო სამართლებრივ და საერთაშორისო კერძო სამართლებრივ კონტექსტში უზენაეს სასამართლოს უკანასკნელ პრაქტიკას, იმიტომ რომ რეალურად რო ვნახოთ უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებები და კრებული არის გამოქვეყნებული 2018 წლის, რომელშიც თავმოყრილი არის ბოლო უკანასკნელი პერიოდის 3 წლის სასამართლოს გადაწყვეტილებები და ერთგვარად ერთგვაროვანი პრაქტიკისაკენ არის მოწოდება ამ სახელმძღვანელოში და პრაქტიკაში ჩვენი კოლეგები უკვე სახელმძღვანელოებს ციტირებენ არა მარტო საქართველოს სასამართლოს პროცესების მიზნებს არამედ უცხოეთშიც არის ესეთი შემთხვევები რომელზეც მექნება მე საუბარი და ამ შემთხვევაში ვიფიქრე რომ ის ყველა სასამართლო გადაწყვეტილება რაც მიღებული იქნა ბიზნეს დავებთან დაკავშირებით საქართველოს ფარგლებს გარეთ რომელთან მიმართებითაც საქართველოს სასამართლოებმაც მიიღეს შესაბამისი გადაწყვეტილებები ცნობა აღსრულების კონტექსტში, ან კიდევ მიმდინარე პროცესისთვის სხვადასხვა საპროცესო ღონისძიებების განხორციელების მიზნით, როგორც არის უზრუნველყოფის ღონისძიებები და ასე შემდეგ, მიმოვიხილო თქვენთან ერთად გარკვეული კრიტიკაც და ანალიზიც შემოგთავაზოთ და აღარგულწილად შევეცადო რომ მანამდე არსებული პრაქტიკა რაც იყო ტენდენცია ვიტყოდი 2013 წლამდე 2014 წლამდე რაც იყო ანუ 2014 წლის შემდეგ უკვე აქტიურად შეიცვალა მიდგომები უზენაეს სასამართლოსი საერთაშორისო დავებთან დაკავშირებით და შესაბამისად მინდა რომ დააგანახოთ და შევეცადო რომ ილუსტრირება მოახდინო და ჩემი მოსაზრებები გაგიზიაროთ იმის თაობაზე თუ რა ტენდენციები გვაქვს იმისათვის რომ ხვალმე წმინდა პრაქტიკული მიზნებისთვის და ამ დღევანდელ საუბარს არა აქვს თეორიული მიზანი და აკადემიური მიზანი, მაქსიმალურად გამოყენებული იქნება ყველა თეორიული და აკადემიური მომენტი იმისთვის, რომ უზენაეს სასამართლოს ესა თუ ის მიდგომა იქნეს განხილული, იმიტომ რომ თვითონ უზენაეს სასამართლო ძალიან ბევრ წყაროს ციტირებს, ძალიან ბევრი თეორია აქვს მოხმობილი თავის გადაწყვეტილებებში უახლესში 2017-2018 წლისაში, რომელიც საერთაშორისო პროცესისა და საერთაშორისო კერძო სამართლის დოქტრინისთვის ცნობილია, მაგრამ სასამართლოსთვის და მართლმსაჯულებისთვის ჯერ ესეთი ცნობილი არ იყო, რომ ეს ყველაფერი ესე გამოტანილი არის შეთამამში წყაროების მითითებით და აქედან გამომდინარე მინდა რომ საბოლოო ჯამში მე დასკვნები გავაკეთოთ იმის თაობაზე, თუ როგორ უნდა დავგეგმოთ საერთაშორისო კონტექსტში მყოფი ბიზნეს დავა, რომელიც ჩვენს დამსაქმებელს ან კლიენტს აქვს და შესაბამისად როგორ უნდა წარმართოთ აღნიშნულ ურთიერთობაში, თქვათ, ესა თუ ის კონკრეტული ფაზა, როდესაც უცხო ქვეყნის იურისტებიც არიან ჩართულები ოღონდ და პრაქტიკულად კოლეგებთან ერთად გიწევთ ორ იურისდიქციაში მინიმუმ ამა თუ იმ საპროცესო მოქმედების დაგეგმვა და მატერიალ სამართლებრივი ასპექტების გათვალისწინებაც. ამ შემთხვევაში პირველადი წყარო და უზენაეს სასამართლოს პრაქტიკითაც უმეტეს გადაწყვეტილებებში, რომელიც შეეხებოდა, რომელიც გამოქვეყნებული აქვთ ახლა იმ სახელმძღვანელოში, რომელსაც ასევე ალბათ უკვე უზენაეს სასამართლოს საიტზე გაეცანით და მეც გამოვიყენებ ამ შემთხვევაში. ძირითადად საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ კანონის გამოყენებაზე არის ორიენტირებული, რაც მე პირადად ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ამდენი მუხლი აერთდროულად სასამართლოს მიერ რო გამოყენებულიყო ამ კანონიდან არ მინახავს და ალბათ ჩვენ უცხოელ კლიენტებსაც და დამსაქმებლებსაც, ვისაც უცხოეთთან აქვს შემხებლობა, გაუხარდება. ანუ ცენტრალური მუხლი არის 62 მუხლი საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ კანონის, თუმცა აქტიურად ხდება უკვე საერთაშორისო ორმხრივი და მრავალმხრივი ხელშეკრულებების ციტირება და გამოყენებაც. ანუ პოსტსაბჭოთა სივრცესთან გაფორმებული კონვენციები, კონვენცია უბრალოდ მინსკის კონვენცია, რომელიც სამოქალაქო საქმეებს და სამართლებრივ ურთიერთდახმარების საკითხს არეგულირებს და პრაქტიკულად იერარქიულად ზემდგომიერს და აქამდე უგულებელ ყოფილი იყო და პრაქტიკულად უზენაეს სასამართლო არასოდეს არ ციტირებდა და არ იყენებდა, ან კიდევ იყენებდა, მაგრამ სარეზულტო ფუნქციონალში არასკვნიდა თავის გადაწყვეტილებას და არაფუძნებდა ამ ნორმებს. ამ შემთხვევაში ნორმატიული აქტების შესახებ კანონის იერარქია ფაქტობრივად უგულებელი ყოფილიყო. ამ შემთხვევაში უკვე ხვდებით გამიჯნას და უფრო მეტიც, თუ ისეთი ქვეყანა არის, რომელიც
არის პოსტსაბჭოთა სივრცის წარმომადგენელი და იმასთან მრავალმხრივ საერთაშორისო ხელშეკრულებაში ვარ ჩესული მინსკის კონვენციის სახით, მაგრამ გვაქვს გაფორმებული ორმხრივი საერთაშორისო ხელშეკრულებაც. აი მაგალითად ყაზახეთი ან უკრაინა, ორივე არიან მინსკის კონვენციის ხელშეკრულები ჩვენთან ერთად, მაგრამ ყაზახეთთანაც და უკრაინასთანაც გვაქვს ორმხრივი საერთაშორისო ხელშეკრულებაც გაფორმებული. ამ შემთხვევაში უკვე სასამართლოს გადაწყვეტილებებში 60 წელში იკითხება მსჯელობა იმის თაობაზე, როდესაც იერარქიულად თანაბარ დონეზე მდგომი ორი საერთაშორისო ხელშეკრულება გვაქვს, მრავალმხრივი და ორმხრივი, რომელსაც რეგულირების საგანი მსგავსი აქვთ, რომელსაც უნდა მიანიჭოს უპირატესობა. საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ კანონის გამოყენება უკვე გვერდზე არის გადადებული, რაც ძალიან გამართული პრაქტიკაა და ანუ აცდენა აღარ არის თქვათ, რომ ჩვენი კოლეგები თუ დასკვნის შემთხვევაში წერდნენ თავის იურიდიულ ოფისში დასკვნას და ამბობენ, რომ აქ უნდა იქნას გამოყენებული მინსკის კონვენცია, მაგრამ სასამართლოში რომ წავიდნენ და მაინც საერთაშორისო კერძოთი გადაწყდებოდა საკითხი და მეორე უთანხმოება შეიძლება ყოფილიყო ამ შემთხვევაში, რომ სასამართლო მაინც ხანერად განმარტავა, აქ უკვე რეალურად ეს საკითხი არ გვაქვს. მოკლედ 62 მუხლი არის ცენტრალური ნორმა და ძალიან მნიშვნელოვანი არის კიდევ ის, რომ უზრუნველყოფის ღონისძიებების ცნობის ერთგვაროვანი პრაქტიკა რეალურად კვიდრდება აშკარად, იმიტომ რომ ბოლო 3 წლის გადაწყვეტილებები, რომელზეც მე მექნება ახლა ყურადღება გამახვილებული, აშკარად ცხადყოფს, რომ უკვე აღარ არის ისეთი დამოკიდებულება უზენაეს სასამართლოს მხრიდან, უცხო ქვეყნის სასამართლოების მიერ მიღებული უზრუნველყოფის ღონისძიებების საქართველოში ცნობა აღსრულების თაობაზე, იმიტომ რომ ადრე იყო, რომ ინგლისიდან ჩამოიტანდნენ ეგრეთ წოდებულ freezing injunctions, რომელიც ჩვენი ყადაღის მაგვარი ინსტიტუტი შეიძლება იყოს, რომ პარალელი გავავლოთ და ის ან ექვემდებარებოდა ცნობას და შესაბამისად აღსრულებას და აქტივები დააყადებოდა, ან არ ექვემდებარებოდა და რატომ დაექვემდებარა, რატო არ დაექვემდებარა, ვერც სამოტივაციო ნაწილიდან და ვერც სარეზოლუციო ნაწილიდან ვერ დავასკვნიდით ძალიან ბევრი რომ გვეზრუნა. ამ შემთხვევაში უკვე ამ ჟელობაში ჩანს საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ კანონის 20 მუხლის აქტიურად გამოყენება, რომელიც არათუ ცნობა აღსრულების მიზნებისთვის იძლევა ამის საშუალებას, არამედ უცხოეთში მიმდინარე დავის პარალელურად რომ საქართველოს სასამართლოს მიმართო, რომ მე ინგლისში ვდაობ და მინდა რომ საქართველოში უზრუნველყოფის ღონისძიება გამოვიყენო, უკვე საქართველოს სასამართლოები 20 მუხლს იყენებენ როგორც ქვედა ინსტანცია, ისე ზედა ინსტანცია, უბრალოდ უზენაეს სასამართლომ საინტერესო განმარტებები გააკეთა და ამაზეც მექნება მსჯელობა. 62 მუხლით პირველი ნაწილი იწყება საქართველოს ცნობს უცხო ქვეყნის კანონის ძალას შესულ გადაწყვეტილებებს და სასამართლო აქტიურად ამოწმებს და ითხოვს უკვე ზედმიწევნით მხარეების მიერ წარმოდგენას იმის შესახებ, ინფორმაციის იმის შესახებ წარმოდგენას, რომ უცხო ქვეყნის საპროცესო კანონმდებლობის მიხედვით გადაწყვეტილება კანონიერ ძალაში არის შესული და აქ აღარ არის საეჭო თუ რომელი ქვეყნის სამართლით უნდა იყოს გადაწყვეტილება კანონიერ ძალაში შესული, სალსახად აქვს განმარტებული უზენაეს სასამართლოს, რომ ამ შემთხვევაში აუცილებელია უცხო ქვეყნის ლექს ფორი, ანუ ლექს ფორსაც იყენებენ ამ დოქტრინალურ მომენტებს, ანუ უცხო ქვეყნის საპროცესო სამართალი. ეს ჩამონათვალი მე ადრეც მაქვს გამოყენებული სხვადასხვა აუდიტორიასთან მიმართებით და ახლა კიდევ უფრო გაიზარდა, იმიტომ რომ გადაწყვეტილებები ჩამოდის საქართველოდან საქართველოში, რომელსაც მოსამართლეებს უთარგმნიან ხან განჩინებად, ხან დადგენილებად, ხან ბრძანებად, ხან საახსრულებო ბრძანებად, მორიგებადაც სანოტარო აქტიც ჩამოვიდა უკვე, რომელზეც საინტერესო გადაწყვეტილება არის მიღებული, ცალკე საახსრულებო ფურცელიც, ეგრეთ წოდებული anti-suit injunction-ის მექანიზმი ჯერ საქართველომდე არ ჩამოსულა, მაგრამ ეს ჩამონათვალი რომ განვავრცოთ, ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით ყოველ შემთხვევაში, ეს ჩამონათვალი რომ განვავრცოთ, სასამართლო ამ შემთხვევაში უკვე ცალსახად ჩინაარსობრივად შედის კვლევაში. ანუ ადრე იყო შემთხვევები, როდესაც თარგმნელობითი შეცდომის გამო, ეხლა ერთ-ერთ საქმეს კიდევ ერთხელ გავმეორდები, გაჩვენებთ, რომელსაც მერე სხვა გაგრძელება მოხდა, ჯერ უკვე 2013 წლის საქმეს 2018-ში მოხდა გაგრძელება საინტერესო. ამ შემთხვევაში თარგმნელობითმა შეცდომამ პრაქტიკულად არასწორ შედეგზე გაიყვანა სასამართლო, იმიტომ რომ ინგლისის სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება თარგმნილი იქნა არასწორად, მე თუ კითხავთ და ამას ეხლავე მირჩევნია რომ გაჩვენოთ, კერძოდ საუბარი არის აი ამ გადაწყვეტილებაზე, სადაც სასამართლომ იმსჯელა ინგლისის სასამართლოს მიერ მიღებული თანხმობის ბრძანების საქართველოში ცნობა აღსრულებაზე და თანხმობის ბრძანების ამონარიჩი ჩანს, რომ გარკვეული პერიოდით არის შეზღუდვა აქტივების განკარგვის თაობას. ანუ ინგლისის სასამართლომ მიიღო გარკვეული დავის
პარალელურად ეგრეთ წოდებული გადაწყვეტილება, რომელიც უთარგმნეს ქართულ მოსამართლეს როგორც თანხმობის ბრძანება, სადაც შინაარსი იკითხებოდა, რომ მოპასუხეს, ეკრძალებოდა კონკრეტული კატეგორიის აქტივების განკარგვის ან სხვაგვარად დატვირთვის ან გასხვისების რეალურად უფლება და სასამართლომ რომ წაიკითხა თანხმობის ბრძანება და ასკვნა, რომ ეს არის გარკვეული ხასიათის საპროცესო მოქმედების განხორციელების შესახებ შიდა პროცედურული გადაწყვეტილება, რომელსაც არ გააჩნია ეგრეთ წოდებული რეს ჯუდიკატა, ანუ იურიდიული ძალა საბოლოო მას არ აქვს, მაშასადამე ის არ არის ცნობაუნარიანი გადაწყვეტილება და ამიტომ არ ცნო ეს გადაწყვეტილება. თუმცა რო დააკვირდეს ადამიანი, ხო, აუცილებლად გავა ეგრეთ წოდებულ consent order-ზე, რომელიც ინგლისის საპროცესო კანონის მიხედვით მორიგება არის და სასამართლოს წინაშე იყო მხარეთა მორიგება, რომ მხარეები გარკვეული პერიოდის განმავლობაში არ გაასხვისებდნენ კონკრეტულ აქტივებს და ამ შემთხვევაში ეს მორიგება ამ ჩემს სიაშიც დღეს უკვე თამამად წერია, იმიტომ რომ მორიგების აქტზეც იმსჯელა ქართულმა სასამართლომ 2018 წელს და საერთოდ სხვანაირი მსჯელობა განავითარა. ანუ ის რაც 2009 წლის გადაწყვეტილებაზე ნახეთ და პრაქტიკულად ვერ მოხდა აღქმა შინაარსობრივი გადაწყვეტილებისა და პრაქტიკულად მხარეს უფლებები შეელახა, ვიტყოდი, თარგმნილობითი შეცდომის გამო, ამ შემთხვევაში რეალურად დღეს უკვე სხვა სურათია და ამ სურათთან დაკავშირებით როგორც ვისაუბრეთ, აუცილებლად გავამახვილებ ყურადღებას. მნიშვნელოვანი რა არის, რომ პრაქტიკულად გადაწყვეტილებები, რაც კი არსებობდა 2013 წლამდე, სამოტივაციო ნაწილი ყველა ერთმანეთს გავდა, აი ერთი ერთში, მე არ ვამბობ, ხა არ ვაკრიტიკებ და არ მინდა რომ აქ რაღაცა ძალიან ისეთი სხვანაირი ტონი იყოს დაანახული, მაგრამ ფაქტია, რომ copy-paste-ით ხდებოდა გადაწყვეტილებების უმრავლესობის დაწერა, 62 მუხლის არცერთი წინაპირობის შინაარსობრივი შემოწმება პრაქტიკულად არ ხდებოდა, copy-paste-ით იწერებოდა გადაწყვეტილება, რომელშიც ეწერა, რომ 62 მუხლში არის ეს წინაპირობები, არცერთი წინაპირობა სახეზე არ არის, მაშასადამე უნდა ვცნოთ. ან კიდევ 62 მუხლით არის ეს წინაპირობები, მაგრამ არ უნდა ვცნოთ, იმიტომ რომ რომელიღაცა წინაპირობაზე უბრალოდ მითითება იყო და არ გამოფილდება ეს წინაპირობა. დღეს არათუ წინაპირობებზე არის დეტალურად მსჯელობა, რაც ბოლო გამოქვეყნებულ სასამართლო პრაქტიკიდან იკითხება, არამედ ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორზეა, ჩემი აზრით, პრაქტიკისთვის და ნუ თეორია არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი. კერძოდ საუბარი არის პროცესუალ სამართლებრივ შედეგებზე. რა პროცესუა, რა საპროცესო სამართლებრივი შედეგების ცნობა ხდება საქართველოში. გასაგებია, რომ მატერიალურ სამართლებრივ შედეგი არის ის, რაშიც მე ახსრულება ხდება, მაგრამ მე შეიძლება სასიცოცხლო მნიშვნელობის იურიდიული ინტერესი მაქვს კონკრეტული საპროცესო შედეგის საქართველოში დადგომის თაობაზე. მაგალითად, მინდა რომ სამოტივაციო ნაწილში განვითარებულ მსჯენობებს კონდეს იურიდიული ძალა, რომ ერთსა და იგივე მხარეებს შორის თუ სხვაგანაც წარიმართება პროცესი ან ჩემთან, იქ უკვე მას წინასწარ დადგენილი ხასიათი მივანიჭო. ხო, და ამის საშუალებას ჩვენი საპროცესო კანონმდებლობა იძლევა, იმიტომ რომ ჩვენი მატერიალური გადაწყვეტილების მატერიალური კანონიერი ძალის ფარგლები, რასაც საპროცესო კოდექსის 276 მუხლი გვიდგენს, გაცილებით უფრო ფართოა, ვიდრე სხვა ქვეყნის კანონმდებლობის, მათ შორის გერმანიისაც. ანუ გერმანიის სასამართლოს გადაწყვეტილება საპროცესო სამართლებრივი შედეგების ის ნაწილი შედის ძალაში, მხოლოდ რომელიც სარეზოლუციო ნაწილში ხდება. ანუ ურთიერთობებზე გაკეთებული მსჯელობები და შეფასებები, რომელმაც სასამართლომ მიიყვანა საბოლოო დასკვნამდე, იურიდიული ძალის მატარებელი არ არის. იმიტომ რომ ამ მხარეებმა შეიძლება ხვალ იდაონ კიდევ, ან სხვა მხარეებმა იდაონ იგივე ფაქტობრივი გარემოებებთან მიმართებით, თუ პირთან სიმრავლე იყო ურთიერთობაში და იქ დადგენილ სამოტივაციო ნაწილში დადგენილ და გაკეთებულ შეფასებებს სამართალ ურთიერთობისას არანაირი შედეგი არ ექნება მეორე პარალელურ პროცესისთვის. თუმცა ჩვენს კოდექსში ვკითხულობთ, რომ გადაწყვეტილების კანონიერ ძალაში შესვლის შემდეგ მხარეებს, აგრეთვე მათ უბლებო მონაცვლებს არ შეუძლიათ ხელახლა განაცხადონ სასამართლოში იგივე სასჯელო მოთხოვნები იმავე საფუძველზე, აგრეთვე სადავო გახადონ სხვა პროცესში გადაწყვეტილებით დადგენილი ფაქტები და სამართლებრივი ურთიერთობანი. აი, დადგენილი ფაქტები და სამართლებრივი ურთიერთობანი, რომელიც სხვა პროცესში შეფასდა და ჩვენ ამას ჩვენ სამოტივაციო ნაწილში ამოვიკითხავთ და არა სარეზოლუციო ნაწილში, შესაბამისად ერთგვარი პრეიუდიციის კომპონენტი აქვს საპროცესო სამართლებრივი შედეგების მიხედვით. და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომ თუ მე გერმანიიდან ჩამომდის გადაწყვეტილება ცნობა აღსრულების მიზნით, საპროცესო სამართლებრივი შედეგი, რომელიც მინდა რომ
აღვას უმაგასთან მესამე პირის ჩართვის უფლება მაქვს, არ მაქვს, ურთიერთობაში შემიძლია თუ არა თქვა მტკიცებულებათა შეფასებას მიუცე გარკვეული იურიდიული ხასიათი. თუ იურიდიული ინტერესი გამაჩნია პროცესუალური შედეგის მიმართ, რომელიც უცხოეთში დადგა, ის შედეგიც წარმოადგენს ცნობის საგანს დღეს საქართველოში. და საქართველოს სასამართლომ უნდა იმსჯელოს, რა ფარგლებში ცნობს აღნიშნულ გადაწყვეტილებას. ცნობს სამოტივაციო ნაწილში დადგენილი სამართალ ურთიერთობებისა და ფაქტების შეფასებების ნაწილშიც, თუ ცნობს მხოლოდ სარეზოლუციო ნაწილში. და ამასთან დაკავშირებით ბოლოს მექნება საუბარი უბრალოდ წინსწრებით ვიტყვი დღეს პრაქტიკაში ჩვენ შეგხვდა ერთი ძალიან საინტერესო შემთხვევა, როდესაც საქმე შეეხება უცხოეთში მიმდინარე საერთაშორისო გადახდის უნარობის საქმის წარმოების საპროცესო სამართლებრივი შედეგების საქართველოში ცნობა აღსრულებას. ანუ უცხოეთში მიდის გადახდის უნარობის კონკრეტული საქმე, რომელიც ჩვენს კლიენტს უდგენს ძალიან მნიშვნელოვან საპროცესო სამართლებრივ შედეგებს, რაც მას გარკვეულ დაცვის მექანიზმს თავაზობს, რომ იმ რეჟიმის დასრულებამდე აქ კრედიტორებმა ვერ მოახდინონ თავიანთი მოთხოვნების დაჩქარებით დაყენება, ვერ მოახდინონ უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენება და ვერ მოახდინონ არსებული სახელმწიფო ურთიერთობების შეწყვეტა. ეგრეთ წოდებული ამერიკული მოდელი არის ამერიკის გადახდის უნარობის კანონიდან, chapter 11 going concern რეჟიმი არის ესეთი, რომელიც უკვე იმპლემენტირებული აქვს ბევრ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს, მათ შორის იტალიასაც და გერმანიასაც აქვს გავსი ჩანასახი თავის კანონში. შესაბამისად, აი ის საპროცესო სამართლებრივი შედეგი, რომელიც დადგა გადახდის უნარობის საქმიდან გამომდინარე, ვთქვათ, უცხოეთში, ამერიკაში, ჩემი სათაო ოფისისთვის და მე საქართველოში ფილიალი მაქვს, ვთქვათ, ვარ ამერიკული შეპესე და საქართველოში მაქვს ფილიალი და ბუნებრივია, რახან ფილიალი მაქვს, სამართალ სუბიექტობა არ გამაჩნია და უცხოურ შეპესეს, რომ გადახდის უნარობის კონკრეტული რეჟიმი აქვს თავისი შედეგებით ამერიკაში, ეს უდაოდ ახდენს გავლენას ჩემს უფლებრივ მდგომარეობაზე ფილიალისაზე საქართველოში და ის საპროცესო სამართლებრივი შედეგები, რაც იქ გადახდის უნარობის საქმის წარმოების გახსნის შედეგად დადგა, მინდა რომ საქართველოშიც გავავრცელო. ავტომატურად ის ვერ გავრცელდება საქართველოში, თუმცა რეჟიმი არის მოსაძებნი ქართული კანონდოს პირობებში, როგორ უნდა ვცნოთ ის გადახდის უნარობის საქმის წარმოების საპროცესო სამართლებრივი შედეგები საქართველოში, რომ მე საქართველოში ქართულ კრედიტორებთან დავიცვა თავი იგივე სტანდარტით იმ გადახდის უნარობის რეჟიმიდან გამომდინარე, როგორი სტანდარტიც მე ამერიკაში მიდგინდება კონკრეტულად და ვარ შვიდად და მიუყვები თქვა ჩემს რეაბილიტაციის გეგმას ან რეორგანიზაციის გეგმას, იქ რამდენიმე სხვანაირი ფორმა არის თქვა კომპანიის გაჯანსაღებისა, როცა გადახდის უნარობა დგება სახეზე. ამ მომენტისაც აქვს ზუსტად აი ეს საპროცესო სამართლებრივი კომპონენტი და ჩვენთან, რადგანაც ჩვენი საპროცესო სამართალი კანონიერ ძალის ფარგლებს საკმაოდ ფართოდ აყენებს, ჩვენ გვაქვს გადასაწყვეტი ცნობის ეტაპზე და უზენაესი სასამართლოს ნაწილობრივ აქვს ნამდვილი და უკვე ჩანს ჩანასახი გადაწყვეტილებიდან. ამის თაობაზე რამდენიც ძველი გადაწყვეტილებაა საათაშორისო და უკვე რამდენჯერმე ციტირებული არის ახალ გადაწყვეტილებებში, თუ რა ფარგლებში ხდება ცნობა აღსრულება. და ამისთვის უზენაესი სასამართლომ ძალიან ხშირად დაიწყო ციტირება თეორიების, რომელი თეორიების მიხედვითაც ხდება სტუდენტებთანაც მიწევს ამ თეორიების მსჯელობა და აქამდე სულ თეორიები იყო, დღეს უკვე პრაქტიკისთვის მნიშვნელოვანი თეორიები გამოდგა, იმიტომ რომ უზენაესი სასამართლო იყენებს ამ თეორიებს. თუმცა ყველა თავისებურ სახელს უწოდებს, რა ზოგი უწოდებს რაღაცას, რომელსაც გათანაბრების თეორია ჰქვია, ნოსტრიფიკაციის თეორიას, გააჩნია როგორ ტრანსლიტერირებას მოახდენ, მაგრამ სამი ძირითადი თეორია არის, რომელთაც საპროცესო შედეგებთან დაკავშირებით უზენაესმა სასამართლომ დაიწყო აქტიურად კვალიფიკაცია ცნობის ეტაპზე. პირველი ეს არის შედეგების გავრცელების თეორია, მეორე ეს არის გათანაბრების თეორია და მესამე ეს არის კუმულაციის თეორია. არბიტრაჟის გადაწყვეტილებების ცნობა აღსრულებასთან მიმართებითაც ნიუ-იორკის კონვენციის 1958 წლის კონვენციის ცნობა აღსრულებაზე მსჯელობისასაც უზენაესი სასამართლო მეხუთე მუხლით როცა აფასებს წინაპირობებს ცნოს თუ არა. უკვე ორი გადაწყვეტილება არის, იქაც არის ამ საკითხზე მსჯელობა, თუ რა შედეგების ცნობა ხდება საქართველოში და რა ფარგლებში. და კერძოდ, შედეგების გავრცელების თეორია ამბობს, რომ ანუ გადაწყვეტილების მიმღების სახელმწიფო რა საპროცესო შედეგებსაც უდგენს ქვეყანას, ის შედეგები უნდა გავრცელდეს საქართველოში. ანუ იქ თუ არის, რომ მარტო სარეზოლუციო ნაწილი არის კანონიერი ძალის მქონე და დანარჩენ შეფასებებს არა აქვს იურიდიული მნიშვნელობა,
მაშინ საქართველოსიც უნდა ჩამოვიდეს ამ შედეგებით. მეორე თეორია, გათანაბრი თეორია ამბობს, რომ არა, საქართველო თუ უდგენს უფრო ფართო ფარგლებს, იმას ამერიკიდან კი მოყვება შედეგი, რომ მარტო სარეზოლუციოა, მაგრამ სამოტივაციოში რა შედეგებით შეფასდა ამერიკული სასამართლოს მიდან, თუმცა ამერიკულ სასამართლოს არც უფიქრია, რომ მას შეიძლება ჰქონდა რაიმე პრეიუდიციული ძალა, გათანაბრების თეორიის მიხედვით ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა გაუთანაბროთ ქართულ მიდგომას და უნდა ვცნოთ იმ ფარგლებში, რა ფარგლებში ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენი გადაწყვეტილება უნდა იკავებდეს თავის ადგილს. და მესამე თეორია არის, როგორც ყოველთვის, ორი ანტაგონისტური თეორიის შუალედური თეორია, რომელიც ამბობს, რომ შედეგები რაც იქ არის, ის უნდა მოხვეს აქ, თუმცა აქ იმ ფარგლებში უნდა ვცნოთ, სანამ ჩვენი ქვეყნის საჯარო წესრიგთან არ არის წინააღმდეგობა. და სამი გადაწყვეტილება არის უკვე უზენაეს სასამართლოსი 2017-2018 წლებში მიღებული, რომელიც ასევე ციტირებული მაქვს პრეზენტაციაში და განვიხილავთ, სადაც სასამართლო უკვე აქტიურად ცდილობს საჯარო წესრიგის პრინციპზე დაყრდნობით გადაწყვეტილებაზე უარის თქმას. და გაურბის ორმხრივობის საფუძვლით ცნობახსნობაზე უარის თქმას. კერძოდ, როდესაც არის შემთხვევები, რომ თუ შენ არ ცნობ ჩემს გადაწყვეტილებას, მეც არ ვცნობ. და ესეთი შემთხვევები საქართველოში არის, საქართველოს აქვს უარი ნათქვამი ესეთ გადაწყვეტილებებზე. და ახლა იქითა სიტუაცია არის, რეალურად იმ ქვეყნებს აქვს საქართველოს სასამართლო გადაწყვეტილებები მიღებული და ისინი ფიქრობენ, რომ შენ რო არ ცანიო, მაშინ მეც არ ვცნობ. ანუ ეს ძალიან ცუდი ტონი არის საერთაშორისო პროცესში, თუ რაღაცა განსაკუთრებული საფუძველი არ იყოს. ამიტომ საჯარო წესრიგი თუ ასაბუთებ, რაც ყველაზე რთულად დასასაბუთებელია და 2017 წლამდე ერთადერთხელ იყო 62 მუხლის ეს მეორე ნაწილის ზე პუნქტი გამოყენებული, სადაც საჯარო წესრიგზე დაყრდნობით მოხდა მსჯელობით ცნობა აღსრულებაზე უარის თქმა, რეალურად უკვე ნელ-ნელა უკვე გამოყენებადი არის. შესავლის სახით, მე მგონი საკმარისი არის, აი ეს ის გადაწყვეტილებაა, რომელსაც ციტირებს უკვე უზენაეს სასამართლო, რომელიც 2010-ში ითქვა და მერე აღარ გამოყენებულა. ანუ აქამდე მცდელობა იმის განმარტებისა, თუ რა არის ცნობა. უცხო ქვეყნის მიერ გამოტანილი გადაწყვეტილების საქართველოს ტერიტორიაზე ცნობა ნიშნავს, რომ ამ გადაწყვეტილებას საქართველოს ტერიტორიაზე მოხვდება იგივე სამართლებრივი შედეგი, რასაც აღნიშნული გადაწყვეტილება მის გამოტან ქვეყანაში ისახავდა მიზნად. ანუ შედეგების გავრცელების თეორიას ადგენს და მიყვებიან ამ თეორიას, კუმულაცია არ ჩანს, მაგრამ საჯარო წესრიგს ახან იყენებენ აქტიურად. ამ შემთხვევაში საჯარო წესრიგთან დაკავშირებული საკითხი პრაქტიკულად, ანუ საჭიროების შემთხვევაში კუმულაციაც დადგება. ახლა რომ გადავიდეთ ამ შესავლის და ერთგვარი სამართლებრივი ბაზის და თეორიული დოქტრინალური ფაქტორების ერთგვარი ილუსტრაციის შემდეგ, უკვე ეს ყველაფერი როგორ არის მატერიალიზირებული და რეალიზებული უშუალოდ კვალიფიკაციის დონეზე, როდესაც მოსამართლეები ახდენენ შესაბამის კვალიფიკაციას და ის ჩემს მიერ ნახსენები ძველი გადაწყვეტილებები საჭირო იქნება. წარმოიდგინეთ 2013 წელს ინგლისიდან ჩამოსული სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც იყო კლასიკური ყადაღის თაობაზე მიღებული გადაწყვეტილება. შეიძლება რომ მე თქვენთან გეცნოთ კიდევაც საქმე, ან ჩართული იყავით, ან კიდევ თქვენი კოლეგა იყო ჩართული, ესეთ შემთხვევები მქონია ხოლმე, რაღაცებს ვსაუბრობდა მე კოლეგები სხვა დეტალებზე მესაუბრებიან. ანუ ამ შემთხვევაში 2013 წელს უზენაესმა სასამართლომ იმსჯელა და ინგლისის სასამართლოს მიერ მიღებული უზრუნყოფის ღონისძიება, რომელმაც მოახდინა საქართველოში არსებული ყველა მოძრავ-უძრავი აქტივის ძალიან დიდი თანხის 160 მილიონიანი აქტივის დაყადაღება საქართველოში, ეს გადაწყვეტილება დაექვემდებარა ცნობას საქართველოში და დაიწყო აღსრულება. ანუ 2013 წელს ერთადერთი შემთხვევა იყო, როდესაც ინგლისის სასამართლოში მიმდინარე დავისას ინგლისის სასამართლოს მიერვე გაცემული დიდი უზრუნყოფის ღონისძიების შესახებ ბრძანება გნებოდ გადაწყვეტილება დაექვემდებარა საქართველოში ცნობა აღსრულებას. იმიტომ რომ სხვა გადაწყვეტილებები, რომელიც იგივე პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებიდან იყო ჩამოსული და იქ მინსკის კონვენცია კიდევ უფრო მარტივ რეჟიმს გვთავაზობდა, უარყოფილი არის ხშირ შემთხვევაში 2013 წლამდე არსებული გადაწყვეტილებებით. რატო? იმიტომ რომ სასამართლო ეძებს აი ამ თვისებას ყველა გადაწყვეტილებებში 2013 წლამდე. კერძოდ, საბოლოო ხასიათი დავის არსებითად გადაწყვეტა და კანონიერი ძალა. ანუ მათ 2013 წლამდე არის განმარტება ესე, რომ უცხო ქვეყნის უზრუნყოფის ღონისძიებები, რომელიც არის გამოცემული, არის ერთგვარად დროებითი ხასიათის საპროცესო მოქმედებების შესასრულებლად გამოცემული განკარგულებები, თუ განკარგულებები, რომელიც რეალურად არ, რომელსაც არ ახასიათებს
მატერიალური კანონიერი ძალის, ანუ რეს ჯუდიკატას, ის სრული საპროცესო სამართლებრივი ელემენტი, რომელიც საბოლოობას დავის არსებითად გადაწყვეტასა და მატერიალური კანონიერი ძალის დადგენას განაპირობებს და აი ამ საპროცესო სამართლებრივი შედეგების უქონლობის გამო პრაქტიკულად უარს ამბობს ცნობა აღსრულებაზე და ერთადერთი ის შემთხვევა ის დიდი 160 მილიონიანი თუ რაღაც საოცარი ოდენობის ქონებაზე და აქტივზე დადებული ყადაღა 2013 წელს, ანუ ანათებს პრაქტიკაში გამოანათა და მერე ჩაქრა. და ეხლა 2017-18 წლიდან უკვე კაშკაშებს მე თუ ვითავთ, იმიტომ რომ გაჩვენებთ როგორი სიტუაცია არის პრაქტიკაში. უბრალოდ ერთ მომენტზე გავამახვილებ ყურადღებას, რომ ეს ხდება მაშინ, როდესაც ჩვენ საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ საქართველოს კანონში 2012 წლამდე, თამამად შემიძლია თქვა, ჯერ კიდევ აუმოქმედებელი, ანუ კი გვაქვს კანონში, მაგრამ ჯერ კიდევ მიძინებული ნორმა გვაქვს მეოცე მუხლის სახით, რომელიც სასამართლოს გონია, რომ არასწორი თარგმანია. რა, ანუ 2011-12 წლამდე ძალიან ბევრ გადაწყვეტილება, ძალიან ბევრ განცხადებაზე უარი არის ხოლმე ნათქვამი. ანუ აქ რაზეა საუბარი და ვიტყვი რატო ამახვილებ მეოცე მუხლზე ყურადღებას. კერძოდ, მეოცე მუხლი ადგენს უფლებას, რომ უცხოეთში თუ მიმდინარეობს დავა და თუ საქართველოში არსებული აქტივი მინდა დავაყადაღო, მე ინგლისიდან freezing injunction-ებისა და რაღაცა საოცარი ორდერების მოპოვებას ინგლისური სასამართლოდან, რომ საქართველოში რაღაცეებზე ირჟელოს და მერე მე წამოვიღო და ვცნო და აღვასრულო ექვსთვიანი ვადების დაცვით და ასე შემდეგ, ჯობია მეოცე მუხლი გაძლოს უნიკალურ საშუალებას, რომ პირდაპირ მიმართო საქართველოს სასამართლოს და უთხრა, რომ ინგლისში მე ვდაობ, სასარჩელო წარმოება ინგლისში მაქვს, უბრალოდ მინდა რომ საქართველოში უზრუნველყოფის ღონისძიება გამოვიყენო. და შენ ქართული სასამართლო ყველაზე კარგად ხარ პოზიციონირებული ამისთვის, იმიტომ რომ მეოცე მუხში დადგენილი ორი წინაპირობა არის ალტერნატიული და არა კუმულატიური და ამ საქართველოს სასამართლოების უბრალოდ განჯადება უნდა დაადგინო კომპეტენცია საერთაშორისო კერძოთი, ან ყველაზე მარტივი აღსრულება საქართველოში გინდა ბუნებრივია. იმიტომ მოდიხარ საქართველოს ქონების დასაყადაღებლად, რომ მე მეაქციო ხო გადახთევინება, როგორც გვიწერია ეს კანონმდებლობაში და მეორე წინაპირობა ყოველანში სახეზე მოს. ანუ არის ძალიან მარტივი აპრობირებული მეთოდი და ფიქრობ რომ წინ გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ გერმანელებიც კი რომელიც ითვლება რომ ამ კანონს გვაწერინებდნენ, ამ ნაწილში გვითხრეს რომ შვეიცარიული მოდელი ჯობიაო. და ეს მეოცე მუხლი ჩაგვაწერინეს შვეიცარელებთან ერთად, იმიტომ რომ თვითონ ძალიან ანტაგონისტური დამოკიდებულება აქვს უცხო ქვეყნის დავის პარალელურად, რომ უზრუნველყოფები გამოიყენონ, ან კიდევ ცნო და აღასრულო. ამაზე რატო ამახვილებ ყურადღებას? უზინაეს სასამართლოს 2018 და 2017 წლის გადაწყვეტილებებში იმ კრებულში, რომელზეც მე დასაწყისიდან ვსაუბრობ, მეოცე მუხლზე ხდება სარკისებრი მითითება. ანუ როცა მსჯელობს უცხო ქვეყნიდან ჩამოტანილი გადაწყვეტილების, უზრუნველყოფის ღონისძიების მიღებული გადაწყვეტილების ცნობა აღსრულებაზე, იმყარებს პოზიციებს სასამართლო სამოტივო ნაწილში და ამბობს, რომ ჩვენ ხო მეოცე მუხლი გვაქვს და მათ რო ჩვენთვის მოემართათ, ჩვენი სასამართლოები ხო დაეხმარებოდნენ და შესაბამისად ეს მექანიზმი ჩვენთვის უცხო არ არის და აქ საჯარო წესრიგთან წინააღმდეგობა და რაღაცა პრინციპული განსხვავებულობა არ უნდა დავინახო და ამითი კიდე უფრო ამყარებენ ცნობის გზას და უცხო ქვეყნიდან მიღებულ უზრუნველყოფის ღონისძიებებზე მიღებულ გადაწყვეტილებებს უფრო მარტივად ხდიან ცნობა უნარიანს და შესაბამისად აღსრულებაც 2017 და 18 წლის გადაწყვეტილებებში, თუმცა მანამდე ეს არ იყო სახეზე. და ძალიან საინტერესო მომენტია კიდევ მეოცე მუხთან მიმართებით იყო ესეთი მიდგომა, როცა მიმართავდი საქართველოს სასამართლოს და ეტყოდი, რომ აბა უზრუნველყოფის ღონისძიება მჭირდება და დავა მოქვს ლონდონის არბიტრაჟში, ვთქვათ, ან კიდევ ლონდონში სასამართლოში, სასამართლო გეკითხებოდა, რომ შენ რა 10 დღეში იქიდან გამოიხმობდა მე დამაწევს არჩელს, იმიტომ რომ ჩემთან სარჩელი არ არის და ჩვენ ხო გვაქვს 1915-1919-ში, რომ თუ სარჩელის აღზრამდე უზრუნველყოფას ითხო, მანამ მე უნდა 10 დღეში სარჩელი უნდა დააწიო. თუ არ დააწევ, მაშინ უზრუნველყოფა გაგიუქმება. ანუ მეოცე მუხლი ამჟელობით პირდაპირ უგულებელყოფილიყო, ხო? ამაზე სულ ვაპარაკობდი, დღეს თამამად საუბრობ, არ ვიმეორებ, უბრალოდ ვამბობ, სულ სხვა პრაქტიკა არის. პირველი ინსტანციის სასამართლოები გასცემენ უზრუნველყოფის ღონისძიებებს უცხო ქვეყნის სასამართლოში მიმდინარე დავის უზრუნველსაყოფად მეოცე მუხლზე დაყნობით. 2011-12 წლებში იყო 63 გადაწყვეტილება და არც ერთში სარეზოლუციო ნაწილში არ ჩაწერეს, რომ მეოცე მუხლს დაეყრნენ და 10 დღე ადვოკატებს ეშინოდათ, რომ სარჩელი არ მოგთხოვონ, ხო, და 10 დღის შემდეგ არ გაგვიუქმონ და გაძვრა 63 გადაწყვეტილება, ისიც ინგლისთან იყო დაკავშირებული. დღეს უკვე თამამად არის სიტუაცია. უფრო მეტიც,
ორი საქმე ვიცი უკვე, რომელშიც უბრალოდ მიმდინარეა და დღეს მაინც თავი შევიკავე, რომ ციტირება მომეხდინა ნომრის, რომელიც პარიზში მიმდინარე საარბიტრაჟო დავის უზრუნველსაყოფად უკვე სააპელაციო სასამართლომ ქართულმა, იმიტომ რომ განაჯადობით სააპელაციო არის უკვე საერთაშორისო არბიტრაჟებთან დაკავშირებით უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენებაზე დააკმაყოფილა 23 მუხლით არბიტრაჟის სახელმწიფო კანონით და კიდევ უფრო საინტერესო პრაქტიკა არის უზენაესისა, კერძოდ როცა ცნობა ახსრულების ეტაპია, მაშინ იყო დილემა რა, რომ ჩამოვიტანე გადაწყვეტილება უცხოეთიდან და უნდა აღვასრულო, მაგრამ ეშინია რომ არ გაასხვისო ქონება, რომელზეც მინდა გახდომის მიქცევა. ამ შემთხვევაში დილემის წინაშე დგახარ პირველ ინსტანციის სასამართლოს მიმართო თუ უზენაესვე. იმიტომ რომ უზენაესი სასამართლოში 2013 წლამდე ორი კოლეგია იყო, რომლებსაც ჰქონდათ განსხვავებული მოსაზრება. თუ ერთ კოლეგიას დაეწერებოდა, უარს გეტყოდნენ, თუ მეორეს დაეწერებოდა, დაგეთანხმებოდნენ. უარს ვინც გეუბნებოდა, ამბობდა, რომ უზენაესი სასამართლოს კომპეტენცია არის მხოლოდ ცნობა აღსრულებაზე მსჯელობა და ცნობა აღსრულების პარალელურად უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენება მე არ შემიძლია. მეორე ამბობდა, რომ არა, ყველა ინსტანციის სასამართლოს შეუძლია გამოიყენოს უზრუნველყოფის ღონისძიება. ადვოკატები მიდიოდნენ პირველ ინსტანციაში, პირველ ინსტანცია თუ უარს ეტყოდა, ადიოდნენ უზენაესში, რომ ნახე პირველმა მითხრა უარი და შეუნდა ხნა ესე იგი, იმიტომ რომ გამოში წერიო, იმიტომ რომ ეშინოდ, რომ უზენაესში იგი კოლეგიაზე რო დაწერილი იყო და ის თუ იყო და უარს პირველ ინსტანცია იმათ ვეღარ გადათქონდა. ანუ ვეღარ დააჯერებდი პირველ ინსტანციას, რომ უზენაესმა რაც თქვა, არასწორია და შენ უნდა თქვა ახლა, რომ უზენაესმა გამოსაყენებელი არის. დღეს ამ ხრი უკვე მარტივად არის საქმე, იმიტომ რომ უზენაესმა სასამართლომ შიდა მითითებები გააკეთა 2015 წლის გადაწყვეტილებაზე, როდესაც მოხდა, რომ უზენაესმა სასამართლომ თვითონ გამოიყენა უზრუნველყოფის ღონისძიება და თქვა, რომ მე ვარ ყველაზე კარგად პოზიციონირებული სასამართლო იმისათვის, რომ პარალელურად ვიმსჯელო ცნობა აღსრულებაზეც და უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენებაზე. თუმცა მანდ არის ერთი პატარა პროცესუალური ნიუანსი. კერძოდ, მეორე მხარეს გასაჩივრების საპროცესო მექანიზმი აღარ რჩება. იმიტომ რომ უზენაესმა სასამართლომ თუ მიიღო, რომ უზრუნველყოფა დააკმაყოფილდეს, მე ვეღარ ვასაჩივრებ. ზემდგომი უზენაესი აღარმოს და კერძო საჩივრის მექანიზმი აღარ გამოიყენება და ანუ საბოლოოა. ამიტომ მაინც შეიძლება კაცმა იფიქროს, რომ პირველს უნდა მიმართო ან სააპელაციოს და ეს რეალურ პრაქტიკის და პრაქტიკით დასადგენია, იმიტომ რომ და პროცესუალური ანალოგიით, რომელსაც ასევე თამამად იყენებს უზენაესი სასამართლო, საპროცესო სამართლებრივ ანალოგიას და ჯობია ალბათ რომ არბიტრაჟების მსგავსად სააპელაციო იყოს მაგაზე უფლებამოსილი კომპეტენტური ინსტანცია, რომ გასაჩივრების უფლება არ წაერთვას მეორე მხარეს, თორე ეს მეორე მხარე დაიწყებს მერე მინიმუმ ბათილობაზე ფიქს გადაწყვეტილებისა და საჯარო წესრიგის დარღვევაზე, რომ მე არ მომეცას საშუალება, რომ გამესაჩირებინა და მე 6 მუხლი ადამიანის უფლებათა და სანამ პრეზიდენტი ხელს მოაწერს 52 მუხლი კონსტიტუციის და მოკლედ შეიძლება შემოატრიალოს საქმე, რაც ეხლა არსებულ პრაქტიკაში სახეზე არის და ზუსტად მაგ შემოტრიალებულ საქმეზე მინდა რომ გავამახვილო ყურადღება. კერძოდ 2017 წელს მიღებული იქნა გადაწყვეტილება ყადაღის გამოყენების თაობაზე. ინგლისიდან ჩამოვიდა გადაწყვეტილება 160 მილიონიანი აქტივის, მოძრავ-უძრავის, საბანკო ანგარიშებისა და ყველაფრის, რაც კი ადამიანს გააჩნდა, თუ მეორე მხარეს გააჩნდა, ყველაფრის დაყადაღების თაობაზე და უზენაესმა სასამართლომ იმსჯელა ამ გადაწყვეტილებაზე და ცნო დიდ ნაწილში, მაგრამ რაღაც ნაწილში უარი თქვა. და საინტერესო უარი აქვს ნათქვამი, რომელიც ამ საქმის გაგრძელება არის შემოტრიალების კონტექსტში. კერძოდ, საქმე ეხება იმას, რომ უზენაესმა სასამართლომ იმსჯელა, რომ საქართველოში უძრავი ქონებაო, რომელიც იმ სიაში არისო, უზრუნველყოფის ღონისძიების სიაში, ანუ ყადაღა დასადებ ქონებათ სიაში რაც არისო, მოპასუხის საკუთრება არ არისო. ანუ სხვები არიან მესაკუთრეებიო. საჯარო რეესტრის ამონაწერიდან არ დგინდება, რომ უძრავი ქონებები, რომლებიც თბილისში, ბათუმში იყო, ეს უძრავი ქონება, ბათუმში არსებული უძრავი ქონება არ წარმოადგენს მოპასუხის, ან რომელიმე საპროცესო მხარის საკუთრებასო და შესაძლოა ცხვისი საკუთრების უფლების დააადაღება სხვა მოპასუხესთან დავისას დაუშვებელი არისო და აი აქ განავითარა 72 მუხლის მეორე ნაწილის ზე პუნქტზე მსჯელობა, რომ ეს ჩვენი ქვეყნის საჯარო წესრიგის დარღვევა იქნება, იმიტომ რომ იმპერატიულად არის განსაზღვრული უტყუარობის პრეზუმცია, ციტირებას ახდენს საჯარო რეესტრის ამონაწერის უტყუარობის პრეზუმციის მუხლებზე სამოქალო კოდექსი და ნაკვალიფიცირებს მას სასამართლო როგორც იმპერატიულ ნორმათა ერთობლიობას და მერე გადის უკვე საჯარო წესრიგზე და ამბობს, რომ ამ ნაწილში არ ვცნობო ამ გადაწყვეტილებას
და არცნო იმ ნაწილში, რომელნაწილში სხვისი ქონება იყო მოყოლილი. Ну, реалурат მე საქმეს ჩართული არ ყოფილვარ, მაგრამ ეჭვი მაქვს, რომ მოასწრეს გასხვისება, სანამ აქ ჩამოვიდო და უცხოების ღონისძიება აღსასრულობა და გადაფორმდა ქონება და უკვე აქ 6 თვის განმავლობაში ამაზე მსჯელობისას უკვე აღარ დახვდა მესაკუთრე და მაგ სიღრმეებში აღარ წასულა სასამართლო, მეც დაშტრიხული საქმის გამო საკადასტრო კოდის წრომა არ მოხს და ვეღარ მივადევნე რეესში, რომ ეს ჩემი ფანტაზია რეალურად რეალობა იყო თუ ფანტაზიის ნაყოფი გადამემოწმებინა. მაგრამ ეჭვი მაქვს, რომ ინგლისში როცა წარადგინეს უკვე მაშინ იყო საკუთრება, არ მგონია რომ ინგლისის სასამართლოს უბრალოდ დაეყადაღებინა ესე მიცემული სია აქტივებისა გადაუმოწმებლად, უბრალოდ სანამ ჩამოვიდა, სანამ აპოსტილით დამოწდა, სანამ ითარგმნა, სანამ ექვსთვიან ვადაში საქართველოს უზენაესმა სასამართლომ საპროცესო ვადებში იმსჯელა, ამასობაში მე მგონი გასხვისდა და მოხდა რეალურად სხვა მესაკუთრის ინტერესების დაცვა და აი ამ კონტექსტში ამ საქმეს აქვს ნახეთ როგორი გაგრძელება. თავიდან დაკმაყოფილდა ეს გადაწყვეტილება და მერე ბათილობა მოითხოვა საპროცესო კოდექსის 422 მუხლით და ეს ერთ ანუ მე ვფიქრობ რომ პირველად შემთხვევა საერთოდ ანუ ავიცი ბოლო 10 წელი არის ამ გადაწყვეტილებებს ყოველას ვეცნობი პირდაპირ აკადემიური და პრაქტიკული ინტერესის გამო და არასოდეს არ მინახავს რომ უზენაეს სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ცნობა აღსრულების თაობაზე რომელსაც რეზოლუციის ნაწილში უწერია რომ საბოლოოა და გასაჭირობას არ ექვემდებარება იმ საპროცესო ნორმით 422 რომელიც შეიძლება გააბათილო გაებათილებინოთ და ამ შემთხვევაში ანუ ხარე არ იყო ჩართული საქმეში ერთი პირობა და მისი უფლებები იქნა დარღვეული, ანუ იმ მესაკუთრეებმა იდავეს უზენაეს სასამართლოში და პრაქტიკულად მათ ნაწილში აღსრულება გააუქმეს. ანუ თქოს რომ ჩვენ არ ვიყავით ხარეები, შესაბამისად მოწვეულები არ ვიყავით, ჩვენ საკუთრებაზე იყო უზრუნყოფის ღონისძიების გამოყენება მიმართული და შესაბამისად საპროცესო კოდექსის 422 მუხლით, რომელთაც შეგიძლია რომ ბათილობაზე იმსჯელოს და აი 2016 წლის გადაწყვეტილებით საქართველოს სასამართლომ უზენაესმა დააკმაყოფილა ეს მსჯელობა და ინგლისის მიერ მიღებული გადაწყვეტილება უზრუნყოფის ღონისძიების ცნობა აღსრულების თაობაზე, რომელიც იქნა ცნობილი საქართველოში, ცნაო ამ ნაწილში უკვე ბათილად ისევ და ისევ უზენაესმა სასამართლომ და ეს გადაწყვეტილება უკვე ეხლა აღარ ექვემდებარება გასაჩივებას თუ რამე ახალი არ აღმოჩნდება შესაბამისი გარდამავალი დებულებებით, რაც შეიძლება რომ გამოიყენოს მხარემ. ამიტომ ესეც საინტერესო ტენდენცია გამოჩნდა, იმიტომ რომ რეალურად საქართველოს უზენაეს სასამართლომ სამჯერ იმსჯელა ერთი და იგივე ინგლისის სასამართლოს გადაწყვეტილებაზე, რომელიც პირველად საქართველოს ჩამოვიდა 2013 წელს და ბოლოს დაამთავრა მსჯელობა 2017 წელს უზენაესმა სასამართლომ. შუალედები იყო, აღსრულებული იყო, ცნობილი იყო, მე ამ ცნობაზე ნაწილობრივი ცნობა წავიდა, მე საერთოდ ბათილობა მოხდა და როგორც იქნა ეს დიდი დავა იმ კონკრეტულ ნაწილში დასრულდა. ეს consent order-ი, რაც ვისაუბრეთ, ერთი საინტერესო მომენტი იმისათვის რომ დავინახოთ რა კონტრასტი იყო, ხო, აი 2009 წლის გადაწყვეტილება ლიტვის სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, ანუ მოცემულ შემთხვევაში საკასაციო სასამართლომ განმარტა, აქაც უზრუნყოფის ღონისძიების ცნობა აღსრულებაზე იყო საუბარი, ლიტვური კომპანია ითხოვდა საქართველოში აქტივების დაყადაღებას და ლიტვაში მიმდინარე პროცესში მიაღწია ამ გადაწყვეტილების მიღებამდე, რომ მე ეს გადაწყვეტა რომ ჩამოიტანა საქართველოს ცნობა აღსრულებაზე 2009 წელს ჩვენებმა არცნეს და ეს არის დასაბუთება დღეს და აი ეს ამონარიდი მინდოდა რომ გამეხმოვანებინა, რომელიც მოგცემდა საშუალებას რომ კონტრასტი დაგვენახა თუ დღევანდელ მდგომარეობასთან რა განსხვავება გვაქვს. ანუ მოცემულ შემთხვევაში საკასაციო სასამართლო განმარტავს რომ საქართველოს სასამართლოების საერთაშორისო კომპეტენცია შემოიფარგლება უცხო ქვეყნის გადაწყვეტილების ცნობა აღსრულებით, ხოლო სარჩელის ან მიღებული გადაწყვეტილების უზრუნყოფის ღონისძიებათა გამოყენება შესაძლებელია მხოლოდ იმ სასამართლოს მიერ, რომელიც შესაბამის დავას განიხილოს. ანუ ლიტვამ უნდა გამოიყენოს ეგაო და შესაბამისათო მე არაფერ შუაში არ ვარო. ეს არის რუსული მიდგომა, რუსებს კანონში ესე უწერიათ, იმათ ძალიან ჩაკეტილი მიდგომა აქვთ და ეჭვი მაქვს რომ რუსული სახელმძღვანელოს ტექსტი არის აქ, რა, იმიტომ რომ არის რუსული სახელმძღვანელოები, რომლებიც ამას წერენ, იმიტომ რომ რუსეთში აგრძალულია პირდაპირ, ვისთანაც არ აქვს საერთაშორისო ხელშეკრულება, კანონში პირდაპირ უწერიათ. თუ მე არ მაქვს კონკრეტულ ქვეყანასთან საერთაშორისო ხელშეკრულება, მაშინ მე იმ ქვეყნის სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ვცნობ.
ამიტომ ბიზნესში მიღებული პრაქტიკაა, რომ თუ რუსი ხავს კონტრაჰენტი, აუცილებლად ჩაწერი არბიტრაჟი, იმიტომ რომ ნიუ-იორკის კონვენციის წევრები მაინც არიან და იქნებ მაგი მაინც ცნონ. თუ ამას არ ცნობენ. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ახლა მინსკის კონვენცია გვაქვს და წესი უნდა ვცნოთ, მაგრამ მან ძალიან დიდ სირთულეებს აწყდებით. მინსკის კონვენცია არათუ აპოსტილს, არამედ ლეგალიზებასაც კი აუხმებს და შესაბამისად რუსეთიდან ჩუ ჩამოდის რაიმე საჯარო ხასიათის დოკუმენტი. თუ ნოტარიალურად დამოწმებული არის, მას არ ჭირდება კანონის მიხედვით არც ლეგალიზება და არც აპოსტილი. უბრალოდ უნდა ვთარგმნოთ ის და ნოტარიალურად დავამოწმოთ და რეესტრმა ეს უნდა მიიღოს, იმიტომ რომ მინსკის კონვენციაში ეს წერია. და რეესტრი იღებს კიდევაც ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ იუსტიციის სამინისტროსთან ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში ზუსტად რეესტთან იყო შეხვედრა და რეესტრმა გამოხატა მზაობა, რომ საერთაშორისო ხელშეკრულების ფარგლებში, სადაც კი ლეგალიზება და აპოსტილი გაუქმებული არის დოკუმენტ ბრუნვის საზღვრის გადამკვეთ ურთიერთობებში, წახალისება და გამარტივების მიზნით პრობლემა არ არის. უფრო მეტი ძალიან საინტერესო არის საბჭოთა კავშირის დროს დადებული საერთაშორისო ხელშეკრულება ჩეხეთთან და კიპრთან უფლება მონაცვლეობის თაობაზე მენაღარაშვილის დროინდელი საგარეო საქმეთა სამინისტროს დიპლომატიური ნოტით ვცანით თავი უფლება მონაცვლეთ იმ საერთაშორისო ხელშეკრულებებში და ჩეხეთთან და კიპრთან გვაქვს ორმხრივი საერთაშორისო ხელშეკრულება, რომელშიც ადრე ვიყავით როგორც საბჭოთა საქართველო, 1994 წლის საერთაშორისო ხელშეკრულებია, დღეს ვართ როგორც დამოუკიდებელი საქართველო და შესაბამისად კიპრიდანაც, რომელიც უკვე მნიშვნელოვანი იურისდიქციაა, ხო, ან საგადასახადო და ოფშორული რეჟიმების გათვალისწინებით და ბევრ კომპანიას აყავს კიპრში სათაო ოფისი აქვს, რომელიც საქართველოს რაღაცას ახორციელებს, კიპრიდან თუ ჩამოდის დოკუმენტები, რეესტრი უყურებს ამ საერთაშორისო ხელშეკრულებას, იმიტომ რომ იუსტიციის სამინისტროს აქვს თავის საერთაშორისო საჯარო სამართლის დეპარტამენტის ვებგვერდზე გამოქვეყნებული მთელი ნუსხა აი ამ სამოქალაქო საქმეების სამართლები ურთიერთდახმარების შესახებ ხელშეკრულებებისა, რომელსაც რო დააკლიკოთ იხსნება და ამ ნუსხაში კიპრიც არის და ჩეხეთიც, ანუ ყველა არის რაც კი გვაქვს. საერთოდ გაფორმებული როგორც იქნა საგარეო საქმეთა სამინისტროდან მოიპოვეს სრულად სამწუხაროა რომ მაცნეზე ყველა არიძებნება იუსტიციის სამინისტრო ამაზე მუშაობს მაგრამ იუსტიციის სამინისტროს აი ამ ვერბგვერდზე საჯარო სამართლის საერთაშორისო საჯარო სამართლის დეპარტამენტის აი ამ განყოფილებაში შეგიძლიათ სრული ნუსხა ნახოთ იმ საერთაშორისო ხელშეკრულებისა რომელიც საერთაშორისო საპროცესო სამართლებრივ და საერთაშორისო კერძო სამართლებრივ ურთიერთობებში გამოსაყენებელი კანონი არის მერე დასკვნა გვაქვს აქ ეს ბოდიში გამიგრძელდა ამ თემაზე. ამდენად საერთაშორისო კერძო სამართლის ხებს საქართველოს კანონი, რომელიც უცხო ქვეყნის სასამართლო გადაწყვეტილების საქართველოს ტერიტორიაზე ცნობისა და აღსრულების წესებს განსაზღვრავს, არ ითვალისწინებს სარჩელის უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენების შესაძლებლობას იმ საქმეებზე, რომლებიც უცხო ქვეყნის სასამართლოების წარმოებაში არის და უარი თქვა ლიტვის გადაწყვეტილებაზე უზრუნველყოფის ღონისძიების თაობაზე, როდესაც უკვე შემდეგ ისევ იგივე ლიტვას საი ძალიან ცუდი გადაწყვეტილება იქნა მიღებული. მე თუ მკითხავთ, რომელიც ალბათ თქვენთვის ცნობილია და გეტყვით რატომ გახსენებთ ამ გადაწყვეტილებას, ანუ ლიტვაზე და ისრაელზე ორი ერთნაირი უარი გვაქვს ნათქვამი ცნობა აღსრულებაზე კონკრეტულ ეს ბიზნეს დავასთან დაკავშირებული გადაწყვეტილებები ჩამოვიდა საქართველოში, სადაც საქართველოს სასამართლომ, უზენაესმა სასამართლომ 2010-ში და 2012-ში თქვა, რომ არ ვცნობ მე არც ლიტვის გადაწყვეტილებას და არც ისრაელისას, იმიტომ რომ არ მაქვს ნაცვალგება, ორმხრიობა მასთან. ანუ არც ის არ ცნობსო, ჩემსასო, უბრალოდ საიდან დაასკვნა, ეს საერთოდ არ ჩანს და როგორ უნდა დაასკვნას, ეგ საკითხი სხვა არის შემდეგ. ანუ ამ შემთხვევაში ძალიან ისეთი საინტერესო მსჯელობაა, იმიტომ რომ ორ პუნქტს ასახელებს უზენაესი სასამართლო ორივე გადაწყვეტილებაში, ანუ ერთი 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 და იგივე ფორმულირებაა. ერთი პუნქტი მე თვითონ კითხავს სწორია, მაგრამ მეორე პუნქტს ეხმობა. კერძოდ ნახეთ როგორი მითითება, რომ საკასაციო პალატა განმარტოს, რომ ზემოაღნიშნული ნორმა ორ სიტუაციას მოიცავს: საქართველოსა და უცხო სახელმწიფოს შორის არ არსებობს ორმხრივი ან მრავალმხრივი შეთანხმება, რომლის ძალითაც ხარეებს ერთმანეთის სასამართლო გადაწყვეტილების ცნობის ვალდებულება ეკისრებათ, ანუ ეს რუსული კანონმდებლობის მიდგომა, რუსებს, მოლდოველებს და ბევრს პოსაბჭოთას ესეთი კანონი აქვს, პირდაპირ უწერია, რომ არ ცნობ როგორც თქვი, მაგრამ ბ პუნქტში წესო უცხო ქვეყანა გარკვეული მოსაზრებებიდან სამართლებრივი საფუძვლებიდან გამომდინარე საქართველოს სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ცნობს მიუხედავად იმისა, არსებობს თუ არა საერთაშორისო შეთანხმება. აი ეს სხვა მომენტია, თუ ის არ ცნობს ჩემს გადაწყვეტილებებს, მე შეიძლება დავფიქრე, რომ არ ცნობ, ხო? მაგრამ
შეიძლება უზენაესი საგრძელდება, რომ განსახლებულ შემთხვევაში სასამართლო აქტები, რომელთა ცნობასაც შუამდგომობის ავტორი ითხოვს, მიღებულია ისრაელის სასამართლოს მიერ და საქართველოს და ისრაელს არ აქვს საერთაშორისო ხელშეკრულება გაფორმებული ერთმანეთთან და ამიტომ არ ცნობ. ანუ დაეყრნო იმ აპუნქტს, რომელიც ჩვენი კანონმდებლობიდან საერთოდ არ გამომდინარეობს, იმიტომ რომ ჩვენი კანონი პირდაპირ გვეუბნება იმ ცენტრალურ ნორმაში 72-ში, რომ თუ ცნობა აღსრულების საკითხს განიხილავს უზენაესი სასამართლო და თუ იერარქიულად საერთაშორისო კერძო სამართლებრივ კანონზე ზემდგომი აქტი არ აქვს სახელმწიფოს რატიფიცირებული საერთაშორისო მრავალმხრივი ან ორმხრივი საჯარო ხელშეკრულების სახით, მაშინ უნდა იხმოს 72 მუხლით. ანუ ეს აპრიორი ნიშნავს, რომ შენ შეგიძლია ცნო ისეთი ქვეყნის გადაწყვეტილებებიც, რომელთანაც საერთაშორისო ხელშეკრულება არ გაგაჩნია. თუმცაღა ე პუნქტი გვაქვს, ეხლავე ბოდიში ნინო, თუმცაღა აი ამ ნაწილს დავასრულებ, ე პუნქტი გვაქვს საერთაშორისო კერძო სამართლის კანონის 72 მუხლის მეორე ნაწილში, სადაც ვიწერია, რომ გადაწყვეტილების ცნობა არ ხდება, თუ უცხო ქვეყანა არ ცნობს საქართველოს სასამართლო გადაწყვეტილებებს. ანუ ჩვენ მაინც შეგვიძლია რომ ეს მსჯელობა განმოვითაროთ, უბრალოდ რთული მსჯელობა ჭირდება რა მოსამართლეს. სასამართლომ უნდა მოიძიოს ინფორმაცია, ისრაელის სასამართლო ცნობს თუ არა ჩვენს გადაწყვეტილებებს, როგორი კატეგორიის გადაწყვეტილებებს არ ცნობს, ისეთ ისას, რომელზეც ეხლა ამან უნდა იმსჯელოს, იქნებ ის არ ცნობს ალიმენტის საქმეებს და შენ მსჯელობ დაუსწრებელ გადაწყვეტილებაზე. ან კიდევ ის არ ცნობს, რა ვიცი, სახელშეკრულებო ვალდებულებით ურთიერთობიდან გამომდინარე დავებს და შენ მსჯელობ ამ შემთხვევაში საერთოდ არ ვიცი, საკორპორაციო სამართლებრივი ურთიერთობის. ამიტომ ეს შემოწმების ფარგლები და სტანდარტი ძალიან კაცრი არის. ანუ უნდა დარწმუნდეს უზენაესი სასამართლო იმაში, რომ უცხო ქვეყანა გარკვეული პრინციპებიდან და მოსაზრებებიდან გამომდინარე არ ცნობს სხვა ქვეყნის სასამართლო გადაწყვეტილებებს და ამაში დარწმუნებისთვის მას დაეხმარება იუსტიციის სამინისტროს ბოდიში ფერფთალაჩას მიერ გამოქვეყნებულ ნუსხაში ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კონვენცია, რომელსაც ლონდონის ან ევროპულ კონვენციად მოიხსენიებენ, რომელიც შეეხება სამართლებრივი ინფორმაციის ურთიერთგაცვლის შესახებ საკითხებს. კერძოდ, იუსტიციის სამინისტრო როგორც ცენტრალური ორგანო არის უფლებამოსილი, რომ თუ სასამართლო მიმართავს შეკითხვით უცხო ქვეყნის სამართლის შესახებ და უცხო ქვეყნის სასამართლო პრაქტიკის შესახებ ინფორმაციის თაობაზე, მაშინ იუსტიციის სამინისტროს საჯარო სამართლის დეპარტამენტი, საჯარო სამართლის დეპარტამენტი დაუკავშირდება როგორც ცენტრალური ორგანო ისრაელის შესაბამისი დაწესებულების ცენტრალურ დეპარტამენტს, ცენტრალურ ორგანოს, გამოითხოვს ინფორმაციას იმის შესახებ ისრაელის სასამართლოები რა დამოკიდებულებაში არიან საკანონმდებლო დონეზე და სასამართლო პრაქტიკის კუთხით საქართველოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებების ისრაელში ცნობა აღსრულების თაობაზე, ან ლიტვაზე, ლიტვაში, ეს რომ გაეკეთებინათ და თუ მოვიდოდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ისინი არ ცნობენ, იმიტომ რომ ეცინ მიაჩნიათ, რომ ჩვენ რაღაცა ნაწილში იმათ საჯარო წესრიგს ვეწინააღმდეგებით, ან არ ცნობენ ჩვენს დაუსწრებელ გადაწყვეტილებას, მაგრამ დასწრებულ გადაწყვეტილებებს ცნობენ, ან არ ცნობენ ჩვენს საქმეებს მორალურ ზიანზე, მაგრამ პირგასამტახლოებზე ცნობენ. აი ამის მიხედვით უნდა იმსჯელოს სასამართლომ და გამოიყენოს ეს ე-პუნქტი. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ე-პუნქტი უბრალოდ ჩაგდებული ნორმა, რომელსაც თამამად ვიტყვი, ერთი საუკუნეა გერმანია ებრძვის, რომ თავისი კანონიდან ამოაგდოს. და ევროკავშირის დონეზე, ბრიუსელის რეგულაციაში, სადაც ევროკავშირში ერთი საერთაშორისო პროცესი რეგულირდება ბრიუსელის რეგულაციით, ეს ამოღებული. ანუ ნაცვალგება, reciprocity რაც არის, იქ აღარ მოწმდება. იქ უკვე ეს მოცემულობად არის მიჩნეული, მაგრამ ნაციონალურ კანონმდებლობის დონეზე მაინც შენარჩუნებული აქვს ბევრს, რო რამე იყოს დაგჭირდეს გამოიყენონ და აკადემიკოსები წერენ, რომ ეს პოლიტიკური იარაღად შეიძლება იქცეს და მე კიდე ჭორებით ვიცი, რომ ეს ორივე გადაწყვეტილება პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილება იყო, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა მომხდარიყო ცნობა არც ისრაელის, არც ლიტვის გადაწყვეტილებისა და რო ვერაფერი დასაბუთება ვერ მოძებნეს, გამოიყენეს ეს ე-პუნქტი ცუდ იარაღად და დღეს ეს ე-პუნქტი უკვე პრობლემებს უქმნის ქართულ სასამართლოს გადაწყვეტილებას ისრაელში, იმიტომ რომ ადვოკატს მიაქვს ინფორმაცია და ამბობს, რომ საქართველო არ ცნობს შენს გადაწყვეტილებას და შენც არ ცნო. და ისრაელის სასამართლო ამაზე ფიქრობს და შეიძლება არ ცნოს. ამიტომ ეს მომენტი ძალიან ცუდია, თუმცა მე განგებ ჩავედი ამ ძველ შელობაში, იმიტომ რომ უზენაესი სასამართლოს 2017 წლის გადაწყვეტილებაში გამოჩნდა გადაწყვეტილება, სადაც უზენაესმა სასამართლომ ცნო ლიტვის სასამართლოს გადაწყვეტილება. ანუ როგორც იტყვიან, გარკვეულწილად
ინული დაიძრა და ამ გადაწყვეტილებამდეც მივა უბრალოდ ნინო ბოდიში არ მოგეც საშუალება. ეს 2009 წლის გადაწყვეტილება, არა, 2010-ის და 2012-ის. აი, 2010-ია და 2012. ეს ორი გადაწყვეტილება. თუმცა არა, საქმესთან დაკავშირებით. საქმე ესე ვიცი, მე არ ყოფილი ვარ ჩართულ. ხო იცით, ესეც მოხსენების დროს ერთ-ერთისას, მსჯელობისას მითხეს, რომ ეგო ვიცი რის საქმე არისო და რაღაცები მიხსენა. ერთ-ერთმა ჩვენმა კოლეგამ და მე ვერ მივხვდი მაინც, მაგრამ მაშინ მე მგონი ძალიან პატარა ვიყო. ესე იგი. ამ შემთხვევაში რეალურად ლიტვაზე ჩვენ გვაქვს კაი სიტუაცია, იმიტომ რომ აი ლიტვასთან მიმართებით 2017 წელს გადაწყვეტილება იქნა მიღებული უზრუნველყოფის ღონისძიების თაობაზე, არა თუ სასამართლო გადაწყვეტილების, არამედ ის უფრო რთულად ცნობა უნარიანა და ახსაქმელი უზენაეს სასამართლოსთვის უზრუნველყოფის ღონისძიებაზე მიღებული გადაწყვეტილება საქართველოს უზენაეს სასამართლომ ცნო, უპრობლემო ცნო, ბოდიში, ამ შემთხვევაში უძრავი ქონების ნაწილში ისევ არ ცნო, ანუ საინტერესო შემთხვევა არის. აი ხავე გეტყვით, ესე იგი ნაწილობრივ მოხდა ცნობა და რა ხდება, რომ უძრავი ქონებაც იყო დაყადაღებული და მოძრავიც. და უძრავ ქონებასთან მიმართებით, რომელიც საქართველოში მდებარეობდა და რომელიც განმარტო რომ დავის საგანს წარმოადგენსო, ამ შემთხვევაში მეათე მუხლით საერთაშორისო კერძო სამართლის კანონის განსაკუთრებულ კომპეტენციას განეკუთვნებაო 2015 წლის 15 ოქტომბრის გადაწყვეტილება უზენაეს სასამართლოს, რომელსაც ციტირებს ეს გადაწყვეტილება, რატომ? იმიტომ რომ იმ 2015 წლის გადაწყვეტილებაში პირველად განმარტა უზენაესმა სასამართლომ სიტყვა სიტყვით, რომ მეათე მუხლი არის არა განსაკუთრებული კომპეტენცია, არამედ გამომრიცხავი კომპეტენცია, ანუ ექსკლუზიურ განსჯადობას ადგენს. ანუ ეს 2015-ში განმარტა უზენაესმა და ამ 2015-ს ციტირებს უკვე 2015 წლის შემდეგ უზენაესი სასამართლო მრავალგზის და ამ შემთხვევაში თქვა, რომ მეათე მუხლი რაც გვაქვს საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ კანონის, რომელიც უძრავ ქონებას თუ შეეხება დავა და საქართველოში მდებარეობს ა პუნქტი, საქართველოში მდებარეობს აღნიშნული ქონება, მაშინ ამაზე დავა ექსკლუზიურად საქართველოს სასამართლოს განსახილველი არისო, თქვა 2015 წელს უზენაესმა სასამართლომ, და ეს თუ არ არისო განსაკუთრებულიო, ეს არისო გამომრიცხავი კომპეტენციაო და ირიბად გამოყენებისას, პრაქტიკულად ცნობა ახსლების ეტაპზე ირიბად გამოყენებისას უზენაესმა სასამართლომ უკვე 2017 წელს თქვა, რომ არც უზრუნველყოფის ღონისძიების შედეგად გასახორციელებელი მოქმედებები არ უნდა მიექცეს ამ უძრავ ქონებაზეო მისი განკარგვის შეზღუდვასთან მიმართებით და ანუ ამით თქვა პრაქტიკულად, რომ საქართველოში უნდა იდავოთო. თუმცა ის, რომ ნაწილობრივ ცნო, ნიშნავს იმას, რომ ლიტვის სასამართლოს გადაწყვეტილებებს საქართველოს ცნობს დღეს და ის ძველი გადაწყვეტილება 2010 წლის ამითი უგულებელ ყოფილ იქნა, როგორც კი მოეცა შანსი. ამიტომ უკვე თუ ვინმე სამართლებრივ დასკვნას დაწერს ლიტვაურ კომპანიასთან ხელშეკრულების დადებისას და გთხოვენ, რომ ჩავდო თუ არა ჩემი სასამართლოს შესახებ განსჯადობაზე შეთანხმება და მას ხوار შეექმნება მე ცნობაზე პრობლემა, რომ იქ ვიდაო, მოვიგო და აქ ჩამოვიტანო, თამამად შეგვიძლია უთხრათ, რომ ნუ უკვე ერთით ერთია, ერთხელ არ ცნო, ეხლა ცნო და რეალურად უფრო მეტი ოპტიმიზმის საფუძველი გაგვაჩნია. ერთი საინტერესო გადაწყვეტილება არის კიდევ 2017 წლის, რომელიც შეეხება არცნობას უწყების ჩაუბარებლობის გამო. გახსოვთ, რომ საერთაშორისო კერძო სამართლის კანონის 62 მუხლში ერთ-ერთ წინაპირობას წარმოადგენს ის, რომ უზენაესმა სასამართლომ უნდა იმსჯელოს, იყო თუ არა სათანადოდ ინფორმირებული მოპასუხე უცხოეთში მიმდინარე დავის შესახებ და თუ შინაგარწმენა შეიქმნის მოსამართლე იმის თაობაზე, რომ უცხოეთში დავა ჩატარდა ან უწყების ჩაუბარებლობად, ან ინფორმირებულობა არ იყო სათანადო, ან კიდევ სხვა საპროცესო დარღვევებს ჰქონდა ადგილი. 62 მუხლის მეორე ნაწილის ბ პუნქტი არის, თუ არ ვცდები. დიახ, გადაწყვეტილების გამომტანი
გადაწყვეტილების გამოტანი ქვეყნის კანონმდებლობის შესაბამისად მხარე უწყების ჩაბარების გზით არ იქნა გაფრთხილებული სასამართლოში გამოძახების თაობაზე ან მოხდა სხვა საპროცესო დარღვევები. Ну, ეს კონსტიტუციურ უფლებაზეა საუბარი, ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მე-6 მუხლის თაობაზე მიღებულ გადაწყვეტილებებს ციტირებს უზენაესი სასამართლო ამ შემთხვევაში 2017 წლის გადაწყვეტილებაში და ასაბუთებს, რომ თუ ეს უფლება დარღვეულია, ну, ამ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა ვცნოთო და ძალიან საინტერესო არის ის, რომ 62 მუხლის მეორე ნაწილის ამ B პუნქტს აწყვილებს და ამყარებს Z პუნქტთანაც და ამბობს, რომ ეს საჯარო წესრიგთან წინააღმდეგობრიობაც არის, იმიტომ რომ ჩვენი კონსტიტუციის მიერ დადგენილი და უზრუნველყოფილი ძირითადი უფლება, რომ იყო ინფორმირებული შენს წინააღმდეგ დავის მიმდინარეობის შესახებ, არის რომ რეალურად დარღვეულია. თუმცა აქ ძალიან საინტერესო ფაქტობრივი გარემოებებია, რომელიც ფიქრობ, რომ საინტერესო მსჯელობის საგანი შეიძლება გახდეს. კერძოდ, პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის ის აღინიშნოს, რომ მინსკის კონვენცია არის გამოსაყენებელი ამ შემთხვევაში, როგორც საერთაშორისო ხელშეკრულება იერარქიულად ზემდგომ, იმიტომ რომ რუსეთიდან ჩამოსული გადაწყვეტილებაა. რაღაცა პატრიოტული გადაწყვეტილება არის რუსებს არ უცნეს გადაწყვეტილება, მე მგონი, იმიტომ რომ ერთი პატარა მოსაზრება მინდა შემოგთავაზოთ, კერძოდ შემდეგი. კერძოდ, მინსკის კონვენცია კი ადგენს ამ უფლებას, რომ თუ წინაპირობა 55 მუხლი არის მინსკის კონვენციის, თუ არ მოხდა საპროცესო წესების დაცვით უწყების ჩაბარება ან ინფორმირება შესაბამისი მოპასუხისა მის წინააღმდეგ მიმდინარე დავის თაობაზე, მაშინ არ უნდა ცნო. ეს წერია მინსკის კონვენციაშიც. და უზენაესმა სასამართლომ კარგია ის, რომ მინსკი გამოიყენა და უკვე სარეზოლუციოს გადაწყვეტილებაში შანს სარეზოლუციო ნაწილში ჩანს, რომ მინსკის კონვენციას დაეყო და არა საერთაშორისო კერძოს. თუმცა საერთაშორისო კერძო სამართლის ხებ კანონის ეს ნორმაც უბრალოდ ნახსენებია სამოტივაციო ნაწილში, რომ აი ჩვენს გვაქვსო, მაგრამ მინსკსაც აქვსო და ბოლოს როგორც იქნა მინსკით დაასაბუთდა ეს ყველაფერი. თუმცა ერთი მომენტია, რომ რუსეთში თურმე საპროცესო კანონმდებლობის მიხედვით იმ შემთხვევაში თუ ვერ პოულობენ მოპასუხეს გარკვეული ვადის გასვლის შემდეგ უფლება რომ არ დაერღვეს, უნიშნავენ ადვოკატს. სახაზინო ადვოკატს უნიშნავენ, ესე იგი მოპასუხეს, რომელსაც ვერ მიაწვდინეს ხმა, ან არიბარებდა ის ამ უწყებას და ან მიიღება მისვლის თეორიებს არავითარებენ და შესაბამისად თუ არ ჩაიბარა და არ დასტურდება, არ ითვლება მიღებად, როგორც იკითხება ამ უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებიდან ირიბად იმ დოკუმენტები იმ ინფორმაციის ფონზე, რაც აქ მწირად არის მოწოდებული. უზენაეს სასამართლო ძალიან აქტიურად მსჯელობს რუსეთის საპროცესო კანონმდებლობაზე, რა ძალიან თამამი ნაბიჯია, იმიტომ რომ საპროცესოზე კი არა, მატერიალურზე, როცა მხარეებს ჩაწერილი აქვთ, რომ ინგლისურით მინდა გადაწყვიტო, მაინც არ უყურებენ ინგლისურს, არ უყურებდნენ თავის დროზე ინგლისურ სამართალს არც ადვოკატები და მეორე უკვე სასამართლო რაღაცა ჩახედავდა. ამ შემთხვევაში უკვე საპროცესო სამართალს თვითონ უყურებს და რუსეთის საპროცესო სამართალს დაწვრილებით სწავლობს, იმიტომ რომ ჩვენიც და მინსკის ნორმაც ეუბნება, რომ იმ ქვეყნის საპროცესო კანონმდებლობა და ლექს 4-ით უნდა შეამოწმო, იყო თუ არა პროცესუალური უფლება დაცულიო და ამის შემდეგ რეალურად გადის იმ დასკვნაზე, რომ იმ მხარეს დაენიშნა ადვოკატი, რომელიც ჩანს დოკუმენტებიდან და სამოტივაციო ნაწილში უზენაესი სასამართლო და ფაქტობრივი გარემოებებში ამბობს, რომ დაანიშნეს ადვოკატი, რომელიც იცავდა მოპასუხის პოზიციას და არ ეთანხმებოდა სარჩელს. ანუ მას უფლების დაცვა ჩემი აზრით გარანტირებული ჰქონდა, მიუხედავად იმისა, რომ იგი თავისი, რა ვიცი, ბოროტიკმედებითა თუ დაუდევრობით არიბარებდა ინფორმაციას იმის შესახებ, რომ სასამართლოში მიმდინარეობდა დავა. და აი ამ შემთხვევაში, როცა ვკითხულობდი ამ გადაწყვეტილებას სამოტივაციო ნაწილში, უკვე გამიჩნდა შთაბეჭდილება, რომ უზენაესი სასამართლო მიდის იქითკენ, რომ აი საპროცესო უფლება შენი მაინც უზრუნველყოფილი იყო და ეს თუ რუსეთში ითვლება ჩაბარებად და თუ რუსეთის სასამართლომ ეს ჩათვალა ჩაბარებად და მასშასადამე მიიღო გადაწყვეტილება, მაშინ შენც გინდა გათანაბრება მიუყენე თეორია და გინდა შედეგების გავრცელება ხომ ითუმეტეს, მეგონა რომ ცნობდა. მაგრამ ამბობს რომ არ ცნობო, იმიტომ რომ ეს ადვოკატის დანიშნაო და ეს ყველაფერიო არ არისო დამაჯერებელიო და რატომღაც აი ამ შვენიერ ხაზიდან მე ხდება გადახვევა რომ არ ცნობო. და არა და საინტერესო და საფრთხილო ჩემი აზრით რატომ არის ეს? იმიტომ რომ მე დიდად არ შეეუნებს ახლა ამას რომ ვამბობ, მაგრამ სუფთა დოქტრინალურად რომ მიუდგე, ამ ნაწილში მგონია რომ რუსეთის კანონმდებლობა უფრო იცავს მოპასუხოს უფლებას ვიდრე ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საჯარო შეტყობინება, რომელიც საერთოდ არ მიმაჩნია რომ არის საპროცესო უფლების დაცვა და გარანტია. უფრო მეტიც,
ლიტერატურაში ვინც ცდილობს რომ ეს საჯარო შეტყობინება ინსტიტუტი იქონიოს იმ ქვეყნების ლიტერატურაში და სასამართლო გაწყობაში ერთგვარი ესეთი მსჯელობაა განვითარებული მახსოვს გერმანელებსაც უწერიათ თქვენს კრიტიკის ნაწილში რომ თითქოს ეს მოპასუხის საჯარო შეტყობინებით ჩაბარების პრეზუმციის შემოტანა ანუ უწყებისა წარმოადგენს ერთგვარ მსხვერპლ შეწირვას მოპასუხის უფლების შეზღუდვისთვის მოსარჩელის უფლების დასაცავად. ანუ თითქოს ამ შემთხვევაში მოსარჩელეს იცავს ეს ნორმა, იმიტომ რომ როდემდე უნდა ითვლებოდეს რომ ამან თავისი სასარჩელო მოთხოვნა ვერ უნდა განახორციელოს. ანუ უფლების რეალიზაცია უკვე უფერხდება მოსარჩელეს და ამიტომ გამოდის რომ რეალურად თუ მოსარჩელეს უფერხდება უფლების რეალიზაცია, ჯობია რომ სააპელაციო ჯობია რომ მოპასუხემ დათმოს თავისი უფლება და თითქოს ეს არის გამართლებული, მაგრამ სტანდარტის დონეზე რომ სასამართლოს შეედარებინა, რაც უნდა გაეკეთებინა, ხო, პრინციპების დონეზე, მით უმეტეს როცა საპროცესო ნორმას უყურებს უცხო ქვეყნისას, უცხო ქვეყნის საპროცესო ნორმას ვერ გამოიყენებ თუ ის საჯარო წესრიგს ეწინააღმდეგება, ხო, შენ ქვეყნის, ანუ უცხო ქვეყნის საპროცესო სამართალს ვერ იყენებ, როგორც წესი 64 მუხშიც გვიწერია და მინსკის კონვენციის 13 მუხშიც ეს წერია, ანუ როგორც ომხრივი, ისე მრავალმხრივი და ისე ლოკალურ საკანონმდებლო აქტებში გვიწერია, რომ საპროცესო ნორმას ვიყენებთ მაშინ, თუ საჯარო წესრიგი არ ირღვევა. და რო შეადარო უფლების სტანდარტი, ხო, თუ მოსამართლე იტყოდა და მე ვფიქრობ, რომ უნდა ეთქვა, რომ რუსეთში ადვოკატის დანიშნვის მექანიზმით უფრო არის დაცული იმ ხარის უფლება ვიდრე საქართველოში საჯარო შეტყობინების ინსტიტუტი. ანუ რა მოხდებოდა ჩვენთან, სარკისებურად რო შეამოწმო, ხო, ჩვენთან საჯარო შეტყობინება განხორციელდებოდა. იქ ადვოკატმა იბრძოლა უფასოდ, სახაზინო ადვოკატმა არ დაეთანხმა სარჩელს, მისდია ბოლომდე და კანონიერ ძალაში დაუსწრებელი გადაწყვეტილების სტანდარტით სწრაფად არ შეუშვა გადაწყვეტილება. მინიმუმ უფრო მეტი შანსი დაუტოვა მოპასუხეს, რომ საქმესთვის რაღაცა მიედევნებინა, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენთან ეს არ იქნებოდა. ამიტომ გონია, რომ აი ამ ნაწილში უნდა ეცნო საქართველოს ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ სხვა საფუძველი მე ვერ ამოვიკითხე, გარდა იმისა, რომ უბრალოდო საეჭვო არისო, ისო ბოროტათო გაურბოდაო, ფაქტობრივად გამოვიდა ჩანს, რომ ის ბოროტად გაურბოდაო უწყების ჩაბარებასო, არა, არ გაურბოდაო ბოროტათო უწყების ჩაბარებასო, ამათმა ვერა და ვერ ჩააბარესო და უნდა უზრუნველყო ჩაბარებაო და რახან ინფორმირება არ მოხდაო, ამიტომო არაინფორმირებულობის პირობებში მას საპროცესო უფლება და კონსტიტუციური უფლება დაერღვა და ამიტომ ესეთ გადაწყვეტილებას მე არ ვცნობ. არა და მე ვფიქრობ, რომ უნდა ეცნო. ხო, ანუ ჯელბაში შევიდა, რამდენად კეთილსინცრეს ცდილობდნენ ჩაებარებინა და არა ის, რომ უწყება ჩაბარდა თუ არა. კი, მეც ეგ შტაბიჭება დამჭა და უფრო მეტიც იმეილებიც არის მითითებული სამოტივაციო ნაწილში და ფაქტობრივ გარემოებში, სადაც ცდელობა აქვს სასამართლოს სამი სამართზე რომ ჩააბაროს და მათ შორის საქართველოსაც. ანუ საქართველოსიც ცდილობს რუსეთი ჩაბარებას დიპლომატიური არხებით, ანუ მინსკის კონვენციის რეჟიმით უზრუნველყოფილია უფასო ჩაბარება იუსტიციის სამინისტროს მეშვეობით. ანუ მაგიც არის და რუსეთში ორ ქალაქში არის მცდელობა ჩაბარების და ვერცად ვერ აბარაებს და ამის შემდეგ უნიშნავს ადვოკატს და ეს მაინც არ ხდება სარწმუნო ქართული სასამართლოს რომ ჩაბარებას გაუტოლოს ეს მოქმედება. მოსარჩელის სახსრებით ხდებოდა ჩაბარება თუ სასამართლოს ან სახელმწიფოს? თუ მინსკის კონვენცია მოქმედებს, მაშინ უფასოა ორი მხარეს სახელმწიფოები. არა, აი თვითონ რუსეთში როგორ ხდებოდა ჩაბარება? აი, არ ჩანს, სხვათაშორის ხარჯების ნაწილზე მიღებული გადაწყვეტილება სარეზოლუციოში არ იკითხება, როგორ არის გადანაწილებული. თვითონ სახელმწიფო უწყობდა ხელს, რომ არ ჩაბარებოდა თუ თქვა ჩვენთან როგორც წევრი შეუძლია რომ მოსარჩელეს თვითონ მოახდინოს ჩაბარება? ხო, არა, ესე ჩანს, რომ სასამართლომ გააგზავნა. ჩანს რომ სასამართლო აგზავნიდა, ანუ სასამართლო რო ცდილობდა ჩაბარებას, ეგ ჩანს. ანუ რეალურად რუსეთ სასამართლოს და ეს კურიერის სერვისში შეიტანა ეჭვი, რომ რამდენად სწორად ცდილობდა. ეგ არ ვიცი ახლა უკვე, მაგრამ მე მგონია რომ ადვოკატი რო დაენიშნა საპროცესო უფლება ამითი უფრო მაღალი სტანდარტით ხონდა გარანტირებული, ვიდრე ჩვენთან რომ რაც მოხდებოდა და საპირწონე ჩვენსაც უნდა შეუდარო, რომ პრინციპების დონეზე უარი თქვა, იმიტომ რომ 62 მუხლის როგორც მეორე ნაწილის B პუნქტი, ისე 62 მუხლის მეორე ნაწილის ზე პუნქტი არის ექს ოფიციო შესამოწმებელი წინაპირობები, რასაც სასამართლო უკვე აკეთებს. ეგ ძალიან კარგია. ანუ ამ წინაპირობებიდან ექს ოფიციო ამოწმებს მინიმუმ სამ წინაპირობას, ზე სამოწმებს ბეს და ას. ანუ
აუცილებლად უნდა შეამოწმოს. რა დანარჩენი უკვე მხარეებმა უნდა იყოს ჩაღონ, რომ შეამოწმებინოს იქ 72 მუხლით გაქვს საშუალება, რომ ზეპირი მოსმენით ჩაანიშნოს ხდომა და მოითხოვო უკვე ცნობაზე მსჯელობისას, უკვე და წარადგინო ინფორმაცია თუ სხვაგან მიმდინარეობს და ვა ან არის რაღაცა სხვა კატეგორიის ურთიერთობები, რამაც შეიძლება განაპირობოს. მაგრამ A, B და V, Z პუნქტი ექსოფიციოდ მოწვდება. მე თუ მკითხო D-ს უნდა მოწვდებოდეს ექსოფიციო, მაგრამ D პუნქტზე ჯერ არ არის წინ გადადგმული ნაბიჯები, ანუ სარკისებრი შემოწმება ჯერ, რავი, ბოლო გადაწყვეტილებებში არ გამოჩნდა, რომ შემოწმებინოს განშჯადობის ცნობა. ამაზე აღარ გავამახვილებ ყურადღებას. ნუ ამ შემთხვევაში საჯარო წესრიგის დაყნობით არის უარი. მე თუ მკითხავ, არის თუ ისე დასაბუთებული არის და ამ შემთხვევაში არ არის დიდი მსჯელობა მეტი გამიტარებული. რა შეეხება ამ ორ გადაწყვეტილებას, ძალიან საინტერესო არის. შვეიცარიის სამართლოს გადაწყვეტილება იყო ერთ-ერთი ფეხბურთელის საქმეზე თავის დროზე 2010 წელს, როდესაც შვეიცარიის დაუსწრებელი გადაწყვეტილება შვეიცარიის სამართლოში არ იქნა ცნობილი საქართველოში, უბრალოდ იმიტომ რომ დაუსწრებელი იყო. და თქვა რომ დაუსწრებელი გადაწყვეტილების ცნობა ახსნებას არ ვახდენთო. თუმცა 2017-ში და 18 წელს მიღებული ამ ორი გადაწყვეტილებით უკვე ორივეჯერ დაუსწრებელი გადაწყვეტილება ნაცნობი აქვს საქართველოს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, იმიტომ რომ ბრიუსელის რეჟიმში საერთკენაც მივილტვით ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე და თუ გავხდით ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, ის რეგულაციაც ჩვენი რეგულაცია გახდება, იმედია როდესმე. და ამ შემთხვევაში ბრიუსელში უკვე ძალიან დიდი სკანდალი არის, იმიტომ რომ მთელი ევროპა უპირისპირდება გერმანიას, იმიტომ რომ გერმანელები ამბობენ, რომ უზრუნველყოფის ღონისძიებასთან დაკავშირებით და სხვა საკითხებთან დაკავშირებით ექსპარტე გადაწყვეტილებები უნდა არსებობდეს, ანუ დაუსწრებლად გადაწყვეტილებები უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ მთელი მიზანი უზრუნველყოფის ღონისძიების ის არის, რომ მოულოდნელობის ეფექტი არ დაკარგოს, რომ შენ დაგიყადაღეს, რაღაცა შეგიზღუდეს და გაიღვიძე და ახლა უკვე უნდა მოხვიდე აზე და იმოქმედო, იმან ის თავის საპროცესო იარაღი გამოიყენა. და ევროკავშირი ამბობს, რომ იმპარტე უნდა მოხდეს, ეგეცო, ანუ უნდა დაესწროს ის და უნდა იმსჯელოთ და მერე თუ გაიქცა პროცესიდან და უცებ გადაუფორმა თავის ვინმე ნათესავს ეს ხონება, ნუ მაგი მას ჩაეხლება არაკეთილსინდისიერად და მაგისი ბათილობა შეგიძლიაო, მაგრამ თავარია დაესწროსო რა პროცესო და მაგის გარანტიებს ჩვენ უზრუნველყოფთ და ბრიუსელის რეჟიმში უკვე ეს ექსპარტე დაწუნებული არის, იმპარტე უნდა იყოს და დაუსწრებელი გადაწყვეტილების მიმართ ცოტა ანტაგონისტური დამოკიდებულება, მაგრამ მაშ აქ ამაზე საუბარი არ არის 2018 და 17-ში, საერთოდ არ არის მოხსენიებული და მითითებული რაიმე წყარო ევროკავშირისა და იმ შვეიცარიის სასამართლოს გადაწყვეტილებაზე, რომელიც მანამდე ვახსენე, რომელსაც არ ცნობდნენ, იმიტომ რომ უბრალოდ დაუსწრებელი არისო. ამ შემთხვევაში იქაც არ არის ექსპარტე და იმპარტეზე მსჯელობა. ამიტომ დღეს უკვე გვაქვს სიტუაცია, როდესაც დაუსწრებელი გადაწყვეტილებების ცნობა, უნარიანობა შეფესებული აქვს სასამართლოს და აქვს ნაცნობი. თუმცა აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი ჩემი აზრით, ასევე გასათვალისწინებელი. რატომ? იმიტომ რომ ორივე გადაწყვეტილება ჩამოსული არის ისეთი ქვეყნიდან, რომელთანაც გვაქვს გაფორმებული როგორც ორმხრივი საერთაშორისო ხელშეკრულება, ისე მრავალმხრივი. ანუ ამ შემთხვევაში სასამართლოს უნდა ემსჯელა მინიმუმ lex specialis derogati lex generalis პრინციპის მიხედვით, ან კიდევ ვენის საერთაშორისო ხელშეკრულების შესახებ კონვენციით, უფრო ახალი და უფრო ძველი და ასე შემდეგ პრინციპის მიხედვით, თუ რომელს აქვს უპირატესი ძალა. იმიტომ რომ თუ ერთ დონეზე მაქვს ორი საერთაშორისო ხელშეკრულება, მაშინ ამ ორი საერთაშორისო ხელშეკრულების რეგულირების საგანს თუ წარმოადგენს ერთი და იგივე საკითხი, ბუნებრივია უნდა გადავწყვიტო რომელს ვიყენებ და რატო ვიყენებ. რატო ვიყენებ ორ მხრივს და რატო არ ვიყენებ მრავალ მხრივს, თქვათ, იმიტომ რომ ერთი უფრო ახალია, ან კიდევ ერთი უფრო სპეციალურია. ანუ ეს ჯელობა ფიქრობ, რომ იურისტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აბსოლუტური საფუძველი არ უნდა დაუტოვოთ გადაწყვეტილებას შემობრუნებისა, მით უმეტეს 422-ში გვიწერია, რომელიც გვეუბნება, რომ არ გამოიყენა კანონი, რომელიც უნდა გამოიყენებინა და აი ამ ერთი აბსოლუტური საფუძველი ვიტყვი, რომ მინსკი რო გამოიყენა, უნდა გამოიყენებინა ორმხრივი და ორმხრივი რო არ გამოიყენა, ამიტომ გავდივარ მე აი ამ შედეგებზე და ვითხოვ ბათილობას, ან რა ვიცი, სხვა სახის სამართლებრივი დაცვის მექანიზმებს უტოვებს მაინც ერთ-ერთ მხარეს. ამიტომ სასამართლომ უნდა გამართოს ეს მსჯელობა. ეს აქ არ არის. ანუ რატომ იყენებს ორ მხრივს და რატო არ იყენებს მრავალ მხრივს ან პირიქით, ეს მსჯელობა არ არის, მაგრამ სამაგიეროდ ის სქემაიც არის, რომ იყენებს ამ კონვენციას, ბოდიში საერთაშორისო ხელშეკრულებას და არა საერთაშორისო კერძო სამართლის კანონს.
ანუ იერარქიულად ქვემ დგომს არ იყენებს, მაგრამ იერარქიულად თანაბარში შუაში ზღვარს აღარ ავლებს. რატომ გადაწყვიტა ერთი სასაგებოდ? დიახ, თქვენ კონოჩე. დაუსწრებელი გადაწყვეტილებები არა, ეს იყო სასარჩელო წარმოების ფარგლებში ერთიანად მიღებული გადაწყვეტილებები, ორივე არის აი ამ იმაში, რა ქვია, უზენაესი სასამართლოს მიერ გამოქვეყნებულ კრებულში, ორივე არის ქვეთავში ფულის დაკისრების თაობაზე მიღებული გადაწყვეტილება. ანუ ორივე არის ფულადი ვალდებულებებიდან გამომდინარე და ერთი არის სესხთან დაკავშირებული ურთიერთობა, მეორე არის ნასყიდებთან დაკავშირებული ურთიერთობა. უბრალოდ ქვეყნები არ მახსოვს, ბელარუსიაში რა არის და ყაზახეთში აღარ მახსოვს, მაგრამ ერთი სესხი, ერთი ნასყიდობა არის. აქ საინტერესო რა არის, რომ ორივე შემთხვევაში მისხდეს იმუქჟელა და ორმხრივზეც, ანუ ორმხრივიც არის სახეზე და მრავალმხრივიც არ გამიჯნა. მაგრამ კარგია, რომ ორივეზე იმჯელა და ერთ-ერთი გამოიყენა, მაგრამ რატო გამოიყენა ეს არ ჩანს, თუმცა აქ არ არის დიდი კატასტროფა ჩემი აზრით მაინც, იმიტომ რომ პრაქტიკულად მინსკის კონვენციის 1993 წელს მიღების შემდეგ ერთგვარი თარგივით მოიჭრა ეს კონვენცია და მეორე პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებმა სუ ამ კონვენციის მსგავსად ორმხრივებიც დაადეს ერთმანეთთან და როშია და როთ მინსკი და ორმხრივი საერთაშორისო ხელშეკრულების პოსტსაბჭოთა სივრცის სახელმწიფოებთან ვისთანაც გვაქვს, ხო, ყაზახეთთან გვაქვს, უკრაინასთან გვაქვს, აზერბაიჯანთან, სომხეთთან გვაქვს, ბელარუსიასთან გვაქვს, ანუ ამ შემთხვევაში რეალურად მსგავსი არის ეს პირობები. თუმცა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი არის მანდ და ნახეთ, აი ამაზეც არ უმჯელია სასამართლოს და ჩემი აზრით ეს შეიძლება დარჩეს იურისტებისთვის საფუძვლად იმისა, რომ იფიქროს, რომ რეალურად სახეზე გვაქვს თქვათ რაღაცა საშუალება იმისა, რომ შემოვატრიალოთ საქმე. რატომ? კერძოდ, მინსკის კონვენციაც და აუ ეს მეგონი არასწორი იქნება. კონტროლ F-ით უნდა მეკითხა. მინსკის კონვენციაც და ორმხრივი საერთაშორისო ხელშეკრულებებიც შეიცავს ნორმას, რომელიც საუბრობს, ეს არის მინსკის კონვენცია, რომელიც საუბრობს გადაწყვეტილებებზე, რომლებიც არის ცნობაუნარიანი. ანუ ჩამონათვალი არის გადაწყვეტილებების, რომელთა ცნობაც ხდება. და გადაწყვეტილებების, რომელიც არ არის სასამართლოს მიერ მიღებული, მაგრამ ის რეს ჯუდიკატას მატარებელი არის, თუ რეს ჯუდიკატას მატარებელი არის კონვენციის მიზნებს. ანუ კონვენცია განსაზღვრავს გადაწყვეტილებათა წრეს, სიას, უცხო ქვეყნიდან ჩამოსულს, საჯარო ხასიათის მიღებულ გადაწყვეტილებას, ამიტომ მარტო სასამართლოზე აღარ შევჩერდები, ანუ საჯარო უწყების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებათა სიას განსაზღვრავს, რომელიც არის ცნობაუნარიანი. და ამ ჩამონათვალში დაუსწრებელი გადაწყვეტილება არ არის. ანუ არის მორიგება, არის სანოტარო აქტი, არის სასამართლოს მიერ მიღებული უბრალოდ გადაწყვეტილება, მაგრამ დაუსწრებელი დაკონკრეტებული არ არის. რუსულ და პოსტსაბჭოურ ლიტერატურაში, სადაც კომენტირებული არის ძირითადად ეს ორმხრივი საერთაშორისო ხელშეკრულებები და მრავალმხრივი საერთაშორისო ხელშეკრულებები, არსებობს მოსაზრება ავტორთა და ესენგეს სასამართლოს მიერ მიღებული შესაბამისი განმარტებები, ამ დესეთეს ფარგლებში რაც იღებოდა და მიუხედავად იმისა, რომ დესეთიდან გამოვედით მინსკის კონვენციის რეჟიმში დავრჩით და ამიტომ გვინდა არ გვინდა ის ერთგვარი ცენტრალური ორგანოს ფუნქციას ასრულებს ამ კონვენციების მიზნებისთვის, ის გაიდლაინები გამოიყენება რუსულ სასამართლო პრაქტიკაში, მაგალითად და უკრაინულში, და იქ არის მითითებული, რომ დაუსწრებელი გადაწყვეტილებები, რადგან არ არის ჩამონათვალში ცნობაუნარიან გადაწყვეტილებათა შორის, მაშინ ეს გადაწყვეტილება საეჭვოა, უნდა ცნო თუ არა. ამ შემთხვევაში როგორც რომ გამოიყენებინა ყაზახეთის გადაწყვეტილება, ყაზახეთის ორმხრივი ან მინსკის მრავალმხრივი, ხო, აქ ჩამონათვალში, სადაც გვაქვს შესაბამისი მუხლი, თუ რა სახის გადაწყვეტილებები ექვემდებარება ახსრულებას, დაუსწრებელს წესით ვერ იპოვნენ. აქ არის რომ თითოეული ხელშემკრული მხარე, შენ რა შევხედოთ, თითოეული ხელშემკრული მხარე წინადადება კონვენციით გათვალისწინებული პირობებით აღიარებს და ახსრულებს შემდგომ გადაწყვეტილებას გამოტანის სხვა ხელშეკრულ მხარეთა ტერიტორიაზე. და არის სამოქალაქო საოჯახო საქმეთა იუსტიციის დაწესებულებების, ნახეთ, იუსტიციის დაწესებულებები განგებარი მითითებული მარტო სასამართლოზე რო არ გავრცელდეს, ანუ საკმაოდ ფართო ჩამონათვალი არის გადაწყვეტილებას, მათ შორის სასამართლოს მიერ ასეთ საქმეზე დამწყებულ შეთანხმებებს მორიგების შესახებ და ნოტარიალურ აქტებს ფულად ვალდებულებთან დაკავშირებებს. ბით შემდგომში გადაწყვეტილებებზე მე სისხლის სამართლის საქმეებში. ანუ აქ არ არის ჩამონათვალში დაუსწრებელი გადაწყვეტილება.
ვიწრო განმარტებით გადიან და ამბობენ რომ დაუსწრებელი არ არის მოცული, იმიტომ რომ სახან ჩამონათვალი გაკეთდა და არ არის ჩამონათვალში მითითებულიო, რატომაც ესეთი სიტყვა სიტყვის განმარტებით ლიტერატურაში და გაიდლაინებში SNG-სთან რაღაცა რაც არსებობს, იკითხება ეს მიდგომა. ამიტომ აქ უცოტა საეჭო არის, მაგრამ მე მაინც გონია რომ გარაცვლება რადგან წერია და არ არის დაკონკრეტებული დაუსწრებელი თუ დასწრებული, ორივე უნდა შეაფასო და განიხილო არის თუ არა ცნობა უნარიანი შენი საპროცესო პრინციპებიდან გამომდინარე თუ არ ურღვევ ვინმე საიმე კონსტიტუციურ უფლებას. ამიტომ თამამი გადაწყვეტილება არის, გადაწყვეტილებები არის ორივე და კარგი ტენდენცია არის იმის თაობაზე რომ საერთაშორისო ხელშეკრულებებზე მსჯელობს სასამართლო აქტიურად და პლუს დაუსწრებელ გადაწყვეტილებებთან მიმართებით უკვე აღარ არის რაღაცა ფრთხილი დამოკიდებულება თუ საპროცესო უფლებების ნაწილში დაცული არის წინაპირობები უზენაეს სასამართლო იღებს უკვე გადაწყვეტილებას დაუსწრებელ გადაწყვეტილებებთან მიმართებით. ბატონო? ხო, თუმცა მაგათაც თავისი ისინი აქვთ მიდგომები და აი ძალიან კარგი მომენტი, ერთი გადაწყვეტილება ახლა კონტექსტუალურად გრძელდება. პირველად უკვე მოუწია საქართველოს უზენაეს სასამართლოს მსჯელობა ნოტარიუსის მიერ გაცემული უცხო ქვეყნის ნოტარიუსის მიერ გაცემული საახსნილო ფურცლის აღსრულებაზე და ცნობაზე. ეს იყო პრაქტიკულად მიძინებული მექანიზმი ჩვენთან ერთადერთი გადაწყვეტილება მახსენდება რომელიც ჩამოცული იყო ნოტარიუსის მიერ შესრულებული მოქმედებების შედეგად დადგენილი სამართლებრივი შედეგების ცნობა აღსრულებაზე იყო მაშინაც საუბარი ბელორუსიიდან იყო თუმცა ის კლასიკური საახსნილო ფურცელი არ იყო რასაც ჩვენი ნოტარიუსები გასცემენ და თან საინტერესო რა არის რომ ჩვენთან 2000 10 წლიდან შევიდა ნოტარიატის შესახებ კანონში 38 თუ 42 მუხლში ის ჩანაწერი როცა საახსნილო ფურცელი შეგიძლია ჩაწერო კონტრაქტში შინაარსის დამოწმების შემთხვევაში და მე უკვე გააცემინ ნოტარიუს ნებისმიერ ფულად მოთხოვნაზე. მანამდე 2010 წლის ცვლილებამდე ნოტარიატის შესახებ კანონში გვეწერა რომ მხოლოდ უზრუნველყოფილი მოთხოვნების თაობაზე შეიძლება და ამის გამოყენება. ანუ მანამდე შესაძლებელი იყო პრაქტიკულად იპოთეკა და უბრალოდ უზრუნველყოფილი მოთხოვნა და კერძოდ იპოთეკა ეწერა. ანუ მარტო იპოთეკასთან დაკავშირებულ ტრანზაქციაზე შეეძლო ნოტარიუს რომ გაეცა საახსნილო ფურცელი. მერე უკვე ეს საკითხთა წრე გაფართოვდა 2010 წლის ცვლილებების შემდეგ და იცით უკვე რომ პრაქტიკაც არის რომ ნოტარიუსები აქტიურად გასცემენ საახსნილო ფურცელს და მერე მაგისი გასაჩივრება და სასამართლო ცდილობს რომ გაარკვიოს მევახშია თუ ბანკი და თუ მევახშია აჩერებს ამ აღსრულებას უზრუნველყოფით თუ არ არის არაჩერებს და მოკლედ ამაზე ერთგვაროვანი არაერთგვაროვანი მიდგომა არის ჩემი კოლეგების დამეთანხმებიან ქონია ამასთან შეხებობა და შესაბამისად გაფართოვდა ამ შემთხვევაში ნოტარიატის ფუნქციები. ეხლა რატო არის მნიშვნელოვანი ეს გადაწყვეტილება? იმიტომ რომ თუ ეს გადაწყვეტილება ჩამოვიდოდა 2010 წლამდე, როდესაც უბრალოდ საახსნილო ფურცელი გაიცა სესხიდან გამომდინარე და სადაც იპოთეკა არ იყო, მე ვფიქრობ, რომ საქართველოს უზენაეს სასამართლოს უნდა ემსჯელა ცნობა აღსრულების ეტაპზე საჯარო წესრიგთან წინააღმდეგობაში ხუარ მოვიდოდა ამ გადაწყვეტილების აღსრულება, იმიტომ რომ ჩვენთან ჩვენი საპროცესო წესებით ხო და ნოტარიატის მიერ ამ მოქმედების განხორციელებას საპროცესოდ დავაკვალიფიცირებდი შედეგების თვალსაზრისით, საახსნილო ფურცელი საპროცესო დოკუმენტი არის, საპროცესო სამართლებრივი და შესაბამისად საახსნილო ფურცელი არის პრაქტიკულად რაღაცა საჯარო აქტი, რომელიცაც სერიოზულ სამართალ ურთიერთობას ცვლი წვეტან წარმოშობ, ხო? ან სამივე ერთად. შესაბამისად, რადგანაც ესეთი საჯარო ტიპის შედეგის მომტანი სამართლებრივი აქცია საუბარი, იქ თუ შეზღუდული არის 2010 წლის მდგომარეობით ლაპარაკობ ფარგლები და ნოტარიუს შეეძლო მხოლოდ გაეცა იპოთეკასთან დაკავშირებით და ბელორუსიიდან ჩამოსული გადაწყვეტილება კი იპოთეკაზე არ არის უბრალოდ ცესხზე გაცემული საახსნილო ფურცელია, ამ შემთხვევაში არ უნდა ეცნო და 72 მუხლის მეორე ნაწილის ზე პუნქტით საერთაშორისო კერძოსი უნდა ეთქვა რომ ჩემი ქვეყნის ძირითად სამართლებრივ პრინციპებთან არის წინააღმდეგობაში და 72 მუხლის მეორე ნაწილის ზე პუნქტი იმიტომ ვამბობ მიუხედავად იმისა რომ მინსკის კონვენციაზეც დავუბრობთ რომ არსებობს მოსაზრება რომ მინსკის კონვენციით თუ რეგულირდება ურთიერთობა თითქოს და საჯარო წესრიგი აღარ უნდა შევამოწმოთ. რატომ? იმიტომ რომ მინსკის კონვენციის 55 მუხლში რომელიც გახსნილი ჰქონდა ჩვენ რო ჩავხედოთ 55 მუხლს სადაც არის აღიარებაზე უარის თქმის წინაპირობები, ანუ ჩვენი 72 მუხლის მსგავსი მუხლი რაც დაიწერა 93 წელს და რასაც მოყვა მე უკვე ორ მხრივებში ამ ნორმების გადმოწერა,
არსად ამ ჩამონათვალში ვერ ხვდებით ამ public policies. ანუ საჯარო წესრიგი როგორც წინაპირობა, რომლითაც უნდა შემოწმდეს მინსკის კონვენციის პარაგრაფში ცნობა, არ ცნობა გადაწყვეტილებისა, არ მოწმდება, არ წერია აქ. და არსებობს ლიტერატურაში გამოთქმული მოსაზრება, რომ თუ მინსკის კონვენცია გამოიყენება, მაშინ საჯარო წესრიგს აღარ ამოწმებ. იმიტომ რომ ჩვენო მოძმეერებიო, 70 წელი ერთად რო ცხოვრობდითო, ეხაო დავიშალეთო, მაგრამ უცებ გავაფორმეთ 93-ში ეს კონვენციაო, ჩვენი სამართალი რამ გაყო ერთმანეთისაგანო პრინციპების დონეზე, ერთი და იგივე არისო და 93 წელს მართლაც იყო, იმიტომ რომ მეწამე შეხება კანონიც კი არ ქონდა ჯერ, ხო 94-დან დაიწყო, ხო? ამ ახალი კანონების მიღება. ამ შემთხვევაში რეალურად შეიძლება კაცმა იფიქროს, რომ უი მართლა უთქვამთ ამ ქვეყნებს ერთმანეთისთვის, რომ მოდი საჯარო წესრიგს ერთმანეთს უნდა შევმოწმებთ. იმიტომ რომ ევროკავშირის ფარგლებში ბევრი ევროპელი იურისტი, პრაქტიკოსიც და აკადემიკოსიც, რომელიც წერს, აკადემიური წრის წარმომადგენელიც, რომელიც წერს სტატიებს და ნაშრომებს, ორივე ტიპის ავტორთან მაქვს ამოკითხული შეფასება, რომ თითქოს პოსტსაბჭოთა სივრცემ გაგვასწრო ბრიუსელსო და ჯერ კიდე 20 წლით ადრე უარი თქვეს საჯარო წესრიგის ურთიერთჩემოწმებაზე და ჩვენ გერმანელი და ავსტრიელი დღემდე ვერ შევთანხმებული ვართ რაღაცეებზე და ვამბობთ რომ ეს ჩემი საჯარო წესრიგია, შენი საჯარო წესრიგია და მაინც უმოწმოთ ერთმანეთს საჯარო წესრიგსო. მაგრამ რეალურად ეს ასე არ არის, იმიტომ რომ ჩვენ საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ კანონშიც გვაქვს ნორმა და მინსკის კონვენციაშიც გვაქვს შესაბამისი ნორმა, რომლის მიხედვითაც საერთლები ურთიერთდახმარების გაწევა არ ხდება თუ რომელიმე ქვეყნის საჯარო წესრიგი ირღვევა. ცალკე ნორმა გვაქვს ამისი და კონვენციაშიც არის ეს ნორმა. და კანონშიც არის 64 მუხლია, რომ სამართლებრივი დახმარება არ გაიწევა თუ შუამდგომობის დაკმაყოფილება ეწინააღმდება საქართველოს ძირითად სამართლებრივ პრინციპებს. ანუ ეს ნორმა, ესეთი ნორმა ორმხრივებში წერია და მრავალმხრივებში, უბრალოდ სტრუქტურა სხვანაირი. ეს ნორმა გენერალურ ნორმათა აქვთ მინსკის კონვენციის ტიპის კონვენციებს სხვაგან გარდა, ანუ ზოგადებულებებში გაწერილი და არ აქვს პირდაპირ საკუთრივ ცნობა აღსრულების წინაპირობაში ჩაწერილი, იმიტომ რომ აღმოსავლეთ ევროპაში სხვა მიდგომა იყო ამ კონვენციების შექმნისა და დასავლეთში, ანუ აღმოსავლეთში სხვა იყო და დასავლეთში სხვა იყო, კერძოდ დასავლეთ სამყაროში და კონტინენტურ ევროპაში განსაკუთრებით არ აღიარებენ, რომ ცნობა აღსრულება არის სამართლებრივი ურთიერთდახმარების ინსტიტუტი. და ამიტომ ცნობა აღსრულება რახან გაყარილიყავთ როგორც სამართლებრივი ურთიერთდახმარებისაგან მიღმა მდგომი ინსტიტუტი, ამიტომ საჯარო წესრიგის პუნქტი მათ სპეციალურად უწერიათ ცნობის მუხშივე. და ამიტომ ჩვენც ჩაგვაწერინეს 72 მუხში იქვე ცნობის პუნქტში. თორე 72 მუხში რომც არ გვეწეროს, ხო 64 მუხლი შეიძლება მაინც გახვიდე, რომ თუ საჯარო წესრიგს ეწინააღმდეგება, მე არ ვცნობ და ერთადერთი გადაწყვეტილება გვაქვს კიდევაც უზენაეს სასამართლოსი, როდესაც მაგნორმაზე დაეყრნო მოსამართლე და გავიდა შესაბამისად ცნობის არცნობის შედეგზე. ამიტომ გამოდის რომ მინსკის კონვენციის ფარგლებში თუ მაინც არის საჯარო წესრიგის სახეზე, საჯარო წესრიგის წინააღმდეგობრიობა სახეზე, მიუხედავად იმისა რომ ცნობის მუხში ეს არ წერია, ცალკე მუხში წერია და შემოწმებას ექვემდებარება და არც ერთი რეჟიმი ჯერჯერობით არ გვაქვს ჩვენ საქართველოს რატიფიცირებული ხელშეკრულებების ფარგლებში, რომელიც ჩვენ საჯარო წესრიგზე უარის თქმის უფლებას უტოვებს სასამართლოს. უბრალოდ ყოველთვის უნდა შეამოწმოს ex officio ხო არ ირღვევა საჯარო წესრიგი. და აი ეს ძველი გადაწყვეტილება შეიძლება ბევრმა თქვენთაგანმა იცის კიდევაც, რომელიც როდესაც იბრძელა საქართველოს სასამართლომ საჯარო წესრიგზე, შეეხება შემთხვევას, როდესაც ქონების კონფისკაციის შესახებ იყო მიღებული გადაწყვეტება უცხო ქვეყნის სასამართლომ, უკრაინამ მიიღო სისხლის სამართლებრივი დევნის შედეგად ანუ თავისუფლების აღკვეთის შესახებ გადაწყვეტება და სისხლის სამართლის კოდექსში უკრაინელებს 2007 წელს ჯერ კიდევ ეწერათ, რომ ქონების კონფისკაცია არის ერთ-ერთი სასჯელის სახე სისხლის სამართლებრივი. და ქონება რო ვერ იპოვნეს უკრაინაში ქართველი ჟავრდებულისა, ჩამოიტანეს ეს გადაწყვეტება საქართველოში და ცანითო უკრაინის ბიუჯეტის სასარგებლოდ ცანით ეს გადაწყვეტილება საქართველოშიო და ჩამოართვით მას ქონება, რომელიც საქართველოში აქვს. და ამ შემთხვევაში ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღო სასამართლომ 2009 წელს, უზენაესმა თქვა, რომ ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოს ციტირება მოხდინა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებისა, სადაც არაკონსტიტუციურად იქნა ცნობილი ჩვენი სისხლის სამართლის კოდექსის ის ნორმა, რომელიც ქონების კონფისკაციას
ითვალისწინებდა და თქვა, რომ რაც არა კონსტიტუცია არია, ის ჩემი ქვეყნის ძირითად სამართლის პრინციპებს ეწინააღმდეგება და მე აღვწნობ შენ გადაწყვეტილებასა და უარი უთხრა სამართლებრივი უსაფრთხოების განხორციელებაზე უკრაინას და ქონება დარჩა ქართულ პატიმარს რეალურად საქართველოში თავის საკუთრებაში. დიახ. ცნობილი, მაგრამ საპროცესო კონფისკაცია დღემდე არსებობს ჩვენთან. აი თქვა საპროცესო კონფისკაციის კუთხით როგორ შეიძლება იყოს საკითხი. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი პარალელია და საპროცესო კონფისკაციის მსგავსი და შედარებადი ინსტიტუტის საფუძველზე თუ არის მიღებული ეს გადაწყვეტილება უცხო ქვეყანაში და თუ ფარგლებში ემთხვევა, მაშინ არ არის ძირითად პრინციპთან წინააღმდეგობრიობა, იმიტომ რომ შენც უშვებ შენ ქვეყანაში. უბრალოდ იქ უშუალოდ საკონსტიტუციო სამართლოს ჯერ კიდევ 2007 წელს თუ 97 წელს გადაწყვეტილება, 97 წელს გადაწყვეტილება არის საკონსტიტუციო სამართლოში, რომ თქვა, რომ არაკონსტიტუციურია. თუ არ ვწდები რა, ეხა სლაიდებში. აი ეს არის, აი, 97 წლის 21 ივლისის გადაწყვეტილება არის არაკონსტიტუციო რაც თქვა და ნახეთ 64 მუხლი გამოიყენა, რომ სამართლებრივი ურთიერთდახმარებას არ გაგიწევს შენ უკრაინა. იმიტომ რომ ეს ჩემი ქვეყნის ძირითად სამართლებრივი პრინციპებს ეწინააღმდეგება. თუმცა რასაც შენ ამბობ, რეალურად ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ცნობა უნარიანი იქნება გადაწყვეტება, თუ ჩვენი პრინციპები და მათი პრინციპები ერთმანეთთან თანხვედრაშია. მაგრამ ეს უშუალოდ ეს ყველაზე კლასიკური მაგალითია, რა, კაი გადაწყვეტა 2007 წელს უზენაეს სასამართლო ციტირებს საკონსტიტუციო სასამართლოს და უარს ამბობს ცნობაზე საჯარო წესზე დაყნობით, არ ვიცი, ფიქრობ სა მინიმუმ სამაგისტრო ნაშრომის თემა არის. ასე რომ ძალიან კარგი გადაწყვეტილება არის, რომელიც ერთხელ იყო ეს 64 მუხლის გამოყენება, როცა ამ ეგრეთ წოდებულ public policy-ზე გამართული გადაწყვეტილება იქნა მიღებული. რაც შეეხება შეპირებულ საკითხს, ბოლოში მოტოვებულს, მე მგონი ეს 2 საათი გადაბმულა ცოტა დამღლელი არის და თან ცუდად ისუნთქება თუ ძიმე ჰაერი არის. ოდიში თუ რაღაც ძალიან მონოტორულში გადამივიდა, მაგრამ შევეცადე რომ ფაქტობრივი გარემოებებით დახუნძლული ის ყოფილიყო თემა, იმიტომ რომ ბევრი გადაწყვეტილება არის გამოქვეყნებული უზენაეს სასამართლოს კრებულში. პრაქტიკულად ყოველას შევეხეთ, რომელიც იყო და რომელიც იძლევა არკვეული მიმართულებას, დანარჩენი უკვე ბევრი მსგავსია და გამეორება არის. აი ამ შემთხვევაში ეს სიტუაცია, რომელიც აღწერე, აი ეს chapter 11-ის ინსტიტუტი, რომელიც ფინანსისტებისთვის კიდევ უფრო ადვილად გასაგებია ხოლმე ამ going concern-ის რეჟიმი და აუდიტორებისთვის, ვიდრე იურისტებისთვის. ანუ არსებობს დაცვის ესეთი უნიკალური მექანიზმი, რომელიც ამერიკაში არის მათი bankruptcy act-ით გაწერილი, რომლის იმპლემენტაციაც მოახდინა იტალიამ და ქვია კონკორდატო პრევენტივო, ესეთი ინსტიტუტი არის და არის კიდევ რამდენიმე კოდი კოჩივილეში არ ჩაწერეს და ცალკე კანონი მიიღეს კონკორდატო პრევენტივოს, ეს კოდი კოჩივილე სამოქალაქო კოდექსი არის და ამ შემთხვევაში რეალურად ეს არის უნიკალური დაცვის მექანიზმი, რომელიც გააჩნია უცხოურ კომპანიას თავის იურისდიქციაში. კერძოდ, თუ კომპანიას გადახდის უნარობის საშიშროება უდგას, მე უკვე ჩვენი კანონის ჩაშლაზე დავალიანება და ასე შემდეგ აღარ შევალ დეტალებში და თუ სავალდებულო არის უკვე დირექტორისთვის მისი პასუხისმგებლობიდან გამომდინარე ეს ფიდუციური და გულმოდგინე თუ ერთგულების მოვალეობა, რაც გვაქვს ეს duty of care და duty of loyalty ნათარგმნი, მაქედან გამომდინარე, რაც არის სავალდებულო დირექტორისთვის, რომ მოახდინოს შესაბამისი მოქმედებები, ამ შემთხვევაში პირდაპირ გაკოტრებაზე წასვლა არ არის აუცილებელი და ჩვენთვის ეს საერთოდ არ არის უცხო, იმიტომ რომ ჩვენს გვაქვს რეაბილიტაციის ადრე სანაცია, რასაც ერქვა, ეხლა რეაბილიტაცია წერა ეხვია რეაბილიტაციის რეჟიმი და იცით რომ გადახდის უნარობის შესახებ ახალი კანონი კიდევ გადამუშავებულია და პროექტი არსებობს და აპირებენ მიღებას და იქ კიდევ მთელი მიზანი არის რომ საწარმოს გაჯანსაღებაზე ორიენტირებული მექანიზმები იქნას, რაც შეიძლება მეტი მიღებული. და ამ საწარმოს გაჯანსაღებაზე ორიენტირებული ერთ-ერთი მექანიზმი არის ეს chapter 11-ით ცნობილი თავი, რომელიც ადგენს შემდეგ საპროცესო შედეგებს. თუ შესაბამის წინაპირობების სახეზე არის, რომ კომპანიას მოსალოდნელი დავალიანება თუ გადახდის უნარობა ემუქრება და ინფორმირებას ახდენს სათანადო დონეზე, სასამართლოში მიდის, რთავს ამ რეჟიმს
რეორგანიზაციას უწოდებენ ამერიკელები, რეორგანიზაციის რეჟიმი, მაგრამ არა ჩვენი გაგებით რეორგანიზაცია, იმიტომ რომ საერთოდ სხვა შინაარსი იქნება, რომელიც გულისხმობს რას, რომ ძალიან წააგავს რეაბილიტაციას, მე თუ მკითხავთ, გულისხმობს შემდეგ რამს, რომ უნდა შედგეს გეგმა ამ ეტაპამდე წარმოშობილი ვალდებულებების გადახდის მიზნით, ბიზნეს გეგმა უნდა შედგეს და ამ ეტაპის დაწყებამდე საწარმო, ანუ კომპანია პრაქტიკულად ყინავს მანამდე წარმოშობილ სამართალ ურთიერთობებს და ამბობს, რომ იმას რომ მოუარო მე გეგმას ვამტკიცებ, რომელსაც სასამართლო დამიმტკიცებს და მე ამ გეგმას გეგმაზომიერად გავყვები, რომ მე ჩემი დავალიანებები დავფარო ამ ეტაპამდე წარმოშობილ სამართალ ურთიერთობებთან მიმართებით, ხოლო ამის იქით მე ვაგრძელებ სამეწარმე ურთიერთობას და ვდებ კიდევ სხვადასხვა გარიგებებს იმისათვის, რომ შემოვიტანო სახსრები, ფულადი და ეს ფულადი ნაკადები წარმართო გეგმის შესრულებისთვის. ანუ მე კი არ ჩერდები და მორჩა გაკოტრების მასით ვიწყებ დავალიანების გადახსნა და თუ დამჩა რამე გადავრჩები თუ არა და ლიკვიდაცია წავალ. არა, მე გეგმა მაქვს, ბიზნეს გეგმა გაწერილი ისეთი, რომ ერთი მხრივ მე ვაჩერებ აქეთა ურთიერთობებს, მაგრამ მეორე მხრივ ვაგრძელებ ბიზნეს ურთიერთობებს და ერთ-ერთი ყველაზე აპრობირებული მეთოდი არის, რაც სიტყვასიტყვით რო ვთარგმნოთ ქართულ სამართლებრივ კონტექსტში ცოტა ვერჯდება, მე თუ მკითხავთ, ყურჭრის უფრო სწორად, მაგრამ ბიზნეს სტრუქტურას საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს, კერძოდ ბიზნესის მიქირავება. ანუ ესეთი კომპანიები იღებენ ბიზნეს და მართვაში მენეჯმენტ კომპანიას გადასცემენ, რომელიც ამის დარჩენილ აქტივებს, ნოუ-ჰაუს და ცოდნა გამოცდილებას იყენებს თავიდან ბოლომდე იმისათვის, რომ ახალი კონტრაქტები დადოს, შემოსავლები მიიღოს და ამ შემოსავლებმა უზრუნველყოს წარმოშობილი დავალიანების გადახდა და ეს ყველაფერი არის გაწერილი გეგმაში, უბრალოდ სამი მნიშვნელოვანი საპროცესო სამართლებრივი შედეგი დგება. კერძოდ, არსებული ხელშეკრულებების შეწყვეტა დაუშვებელია, არსებულ ქონებაზე უზრუნველყოფის ღონისძიებების გამოყენება დაუშვებელია და ვადაზე ადრე მოთხოვნა დაუშვებელია და სასამართლოში შესაბამისად დავის წარმართო. ანუ ხარ დაცული, თუ რამე მეშლება კოლეგებმა შემისწორონ, ეგიმებათ. ანუ ამ შემთხვევაში დაცული ხარ იმისგან, რომ შენ გეგმას გაყვები და შენი კრედიტორები, რომლებმაც დაინახეს, რომ შენ შეიძლება ვერ გადაიხადო მათის წინაშე დაკისებული ვალდებულებები, ყველა ქვეყნის სამოქალაქო კოდექს და ჩვენც გვაქვს, რომ შეგიძლია ვადაზე ადრე მოითხოვო დავალიანების დაფარვა, თუ ატყობ, რომ მას უკვე აღარ შეეძლება ვადამოსული დავალიანების დაფარვა ერთი თვის შემდეგ და დღესვე შეგიძლია დააღნა acceleration clause-ები, რაც არის ხოლმე ჩადებული ანგლო-ამერიკულ ხელშეკრულებებში, ის ჩვენ კოდექსში გვაქვს პირდაპირ. და ამ შემთხვევაში რეალურად ამისგან ხარ დასხული. ეხლა ნახეთ, წარმოიდგინეთ შემთხვევა, როდესაც ამერიკული კომპანია საქართველოში ოპერირებს ფილიალის მეშვეობით, აქვს ძალიან დიდი კონტრაქტები დადებული საქართველოში და დაიწყო chapter 11-ით გადახდის უნარობის საქმის წარმოება ამერიკაში. და საქართველოში ეს რომ გაიგო მისმა ყველაზე დიდმა სამმა კონტრაქტორმა, დაიწყო შესაბამისი მოქმედებებზე ფიქრი. ანუ პირველ რიგში სასამართლოში სარჩელის შეტანა, უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენება, ხელშეკრულების შეწყვეტა, ზიანის ანაზღაურების მოთხოვნა და მოკლედ ყველაფერი, რაც კი შეიძლება რომ გაუკეთო მოვალეს, თუ ხედავ რომ ქონება აქვს, მაგრამ ნუ სულს ღაფავს უკვე. ამ შემთხვევაში ერთადერთი რაც შეიძლება რომ გააკეთო საქართველოში არის, რომ ის საპროცესო სამართლებრივი შედეგები, რაზეც მე თავიდან ძალიან თეორიულად ვიმსჯელე, გავრცელო საქართველოში. ანუ იმ საპროცესო სამართლებრივ შედეგებს დაუდგინო სამართლებრივი შედეგი საქართველოშიც. ანუ ამერიკის სასამართლომ რომ მიიღო გადაწყვეტილება chapter 11-ის მიხედვით რეჟიმის დაწყებაზე, ამ რეორგანიზაციის, იტალიურად კონკორდატო პრევენტივუსი, ხო, ამ შემთხვევაში იმას იქ რომ შედეგი დაუდგინდა და იქ ვერ უჩივი, იქ პრობლემა არ არის. მაგრამ საქართველოში რომ ფილიალი აქვს, რომელსაც აქტივები აქვს, რომელსაც ანგარიშები აქვს, მიუხედავად იმისა რომ ფილიალი არ არის სამართალ სუბიექტი, ხო, მასზე, აქტივზე, მის აქტივზე შეიძლება შეიძლება მიქცევა გადახდევინების და უფრო მეტიც ხელშეკრულებიდან გამომდინარე
თუ არა გაქვს შეთანხმებული რაიმე არბიტრაჟი ან სასამართლო, მაშინ ფილიალის არისაუფლების მიხედვით სარჩელის შეტანა შეიძლება საერთაშორისო კერძოდან გამომდინარე, შესრულების ადგილის მიხედვით საქართველოს სარჩელის შეტანა შეიძლება, მოპასუხის არისაუფლების მიხედვით თუ ფილიალი საქართველოსში წარმოადგენელი მაინც შეიძლება, მოკლედ ყველანაირად მიწვდები. Და ესენი რომ შეიძლება, თუმც საერთაშორისო არბიტრაჟი კონდეს ან ექსკლუზიური ამერიკის სასამართლოს განჯადობა კონდეს შეთანხმებული ყველა ხელშეკრულებაში, მინიმუმ უზრუნველყოფის ღონისძიებების გამოყენების მიზნებისთვის მეოცე მუხლი ისევ შეგიძლია, რაზეც ვისაუბრეთ. ანუ მინიმუმ მეოცე მუხლით მაინც შეხვალ სასამართლოში საქართველოში, დაუყადაღებ ამ ყველაფერს და მერე იქ წარმართო პროცესს, ამერიკაში შეიტან სარჩელს, ან კიდე უკვე შეტანილი გაქვს ამერიკაში და მეოცე მუხლით აქედან უზრუნველყოფის ღონისძიებებს გააკეთებ და დაიწყებ ამაზე მოქმედებს. ანუ იმისათვის რომ დაიცვა კომპანია და კომპანიის ფილიალის აქტივები საქართველოში, სხვა გზა არ აქვს თუ არა იმ საპროცესო სამართლებრივი შედეგების, გადახდის უნარობის რეჟიმის შედეგების, საქართველოში ცნობის რეჟიმი დაიწყო და მოახდინო ამისი რაღაცნაირად უზენაეს სასამართლომდე მიტანა. რო შევხედოთ და აი ეს ბოლო საკითხი იქნება, რომელსაც გადავამოწმებ სამართლებრივად და ჩემს მოგზაურ მოსაზრებას გაგიზიარებ და მე მზად ვარ ყველანაირი კომენტარისა და შეკითხვისთვის, თუმცა მანამდეც არა მოგს საწინააღმდეგო, პირიქით გამიხარდება. ამ შემთხვევაში რო შევხედოთ 62 მუხს, 62 მუხში წერია სასამართლო გადაწყვეტილებებს ცნობსო, ანუ უცხო ქვეყნის კანონიერ ძალაში შესულ სასამართლოს გადაწყვეტილებებს ცნობს ჩვენი სასამართლო. აქედან გამომდინარე ამ ნორმას რომ მივყვეთ და გავიხსენოთ ის ჩამონათვალი რომ საბოლოო ხასიათი უნდა კონდეს, უნდა იყოს რეს ჯუდიკატა და მოკლედ გადაწყვეტილებ დავა უნდა წყდებოდეს საბოლოოდ, ცალსახაა რომ ეს დროებითი ხასიათის რეჟიმია. ანუ ის არ არის საბოლოო ხასიათის გადაწყვეტილება, დროებითია და საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ კანონის 62 მუხლი მარტო რომ გამოიყენოს ადამიანმა, რთული იქნება რომ საპირისპირო პოზიციას სათანადო არგუმენტაცია დააწიო და დაუპირისპირო და თქვათ რომ ამ შემთხვევაში მაინც უნდა ვიგულისხმოთ რომ თუ დაუსწრებელს ცნობს, მაშინ მაშინ ეს რატო არ უნდა ცნოს და ესეც უნდა გავიყვანოთ და ასე შემდეგ. ამიტომ რეალურად ერთი ძალიან საინტერესო მუხლის გაცოცხლების პერსპექტივა არის ესეთი საქმის შემთხვევაში. მე ვიტყოდი, მოდიში რომ წინასწარ არ გავხსენი, იმიტომ რომ ტექნიკა მიმტყუნა. გადახსის უნარობის საქმის წარმოების შესახებ საქართველოს კანონში გვაქვს ორი საინტერესო მუხლი. 54 მუხლი და 55 მუხლები, რომელიც საქართველოს უზენაეს სასამართლოს არასოდეს არ გამოუყენებია. ყოველ შემთხვევაში მე ყველა გადაწყვეტილება მოგს ხონებრივ დავაზე ნანახი თამამად შემიძლია თქვა, რაც არის ატვირთული და არც გამოქვეყნებულ ბროშურებში არ არის და არც სისტემაში არ იძებნება. თუმცა 54 მუხლი პრაქტიკულად არის სპეციალური ნორმა საერთაშორისო გადახდის უნარობის წარმოების საქართველოსში, იმ წარმოების შედეგების საქართველოში ცნობის შესახებ. და გვიწერია რომ საზოგადოებრივი წარმოებული გადახდის უნარობის საქმე ცნობილი უნდა იქნეს საქართველოში არსებულ უძრავ ქონებასა და კრედიტორებთან დაკავშირებით, გარდა იმ შემთხვევაში, როდესაც ჩამონათვალი არის წინაპირობებში, როგორც 62-ში გვაქვს, სასამართლო რომელმაც გადახდის უნარობის საქმე განიხილა არ არის უფლებამოსილი საქართველოს კანონდობის მიხედვით, ანუ სარკისებურად უნდა შემოწმდეს კომპეტენცია, რომ რამე იყოს საქართველოშიც რომ შეგეტანა იქნებოდა საქართველოს სასამართლოს საერთაშორისო განჯადობა გადახდის უნარობის მსგავსი საქმის მიმართ, აი ეს არის ამ მუხლის შინაარსი, რომ შემოწმდეს რაღაცა ისეთი საპროცესო ნორმით ხო არ იწება განჯადობა, რომელიც ჩვენთვის თვისობრივად მიუღებელია და ამით ხო არ უარყოფთ კონსტიტუციურ უფლებას ვინმეს. ამ შემთხვევაში და ხო არ გავდივართ ამ საჯარო წესრიგის დარღვევაზე და მეორე არის საზოგადოებრივი გადახდის უნარობის საქმის წარმოება ეწინააღმდეგება საქართველოს კანონდობის არსებით პრინციპებს, კერძოდ პირთა ძირითად უფლებებს. ანუ ამ კონტექსტში უნდა შემოწმდეს ცნობის საკითხი. ანუ პრაქტიკულად რაცაც აქამდე მიმსჯელეთ ფართოდ 62 მუხსთან მიმართებით, იმისი სპეციალური დანაწესი, ოღონ შევიწროებული ორ ფუნდამენტურ საკითხ უფლებაზე არის 54 მუხში ჩაწერილი და ვფიქრობ რომ 54 მუხზე დაყნობით უზენაეს სასამართლოს შეიძლება მივმართოთ და შევეცადოთ ცნობა იმ შედეგებისა, რომელი შედეგებით შეიძლება ამერიკაში სასამართლოს მიერ გაკოტრების საქმის თუ გადახდის უნარობის საქმის წარმოების დაწყებით გახსნით დადგა და შევეცადოთ რომ შევადაროთ რეაბილიტაციის რეჟიმს. თუ რეაბილიტაციის რეჟიმის მსგავსი
რეჟიმი არის ისიც და თუ რეაბილიტაციის რეჟიმის მსგავსი საპროცესო სამართლებრივი შედეგები დგინდება ამერიკაში, მაშინ ის შედეგები მაინც მინიმუმ რომელიც მსგავსია, ცნობა უნარიანად უნდა ვცნოთ. ეს ერთი მიდგომა, ნახოთ შემთხვევაში ხა მე არ ვიგონო ფილოსფეც საერთაშორისო სტანდარტი რაც არის ცნობა ახსნილობასთან მიმართებით ამ პრინციპებით ხელმძღვანელობ. მეორე პრინციპი არის რომ თუ ვინიცობა ისეთი სამართლებრივი შედეგის ცნობაზე გვიწევს ცნობის ეტაპზე მსჯელობა რომელი სამართლებრივი შედეგიც ჩვენი გადახდის უნარობის შესახებ კანონით საერთოდ ფიზიკურად არ გაგვაჩნია, მაგრამ ერთია რომ სამართლებრივი ინსტიტუტი არ გაგაჩნია კანონში, კანონმდებლობაში, მაგრამ მეორე არის ეს სამართლებრივი ინსტიტუტი თუ შენს ძირითად პრინციპებს არ ეწინააღმდეგება, მაშინ უბრალოდ ამ პრინციპისა და ინსტიტუტის არ ქონა ავტომატურად აპრიორი არ გულისხმობს, რომ ეს შენი ქვეყნის ძირითად პრინციპთან წინააღმდეგობაში მყოფი ინსტიტუტია. ანუ უცხო სამართლებრივი ინსტიტუტის ცნობაზე უარს არ ვამბობთ, უბრალოდ იმიტომ, რომ ეს უცხოა. უნდა შემოწმდეს სამართლებრივ კონტექსტში იმდენად უცხოა, რომ ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციური უფლებები ირღვევა, თუ უბრალოდ უცხოა, არ გვაქვს ეს მექანიზმი, მაგრამ რეაბილიტაცია თუ გვაქვს, ესეც რატომ არ უნდა ქონდეს. იგივე ადვოკატის დანიშნვა არ გვაქვს, თუ მოპასუხოს ვერ პოულობთ. და უცხო ინსტიტუტია, მაგრამ ჩვენს კანონს, ჩვენს პრინციპებს უარ ეწინააღმდეგება. პირიქით, უფრო მაღალ სტანდარტს ადგენს, ხო, როგორც წინაზე ვიმსჯელეთ აი ამ შემთხვევაში, ხო, რუსულ გადაწყვეტას. ამიტომ აი ამ სტანდარტით უნდა შეაფასოს უზენაესმა სასამართლომ ესეთი ტიპის გადახდის უნარობის საქმის გახსნის შედეგად დამდგარი საპროცესო სამართლებრივი შედეგები და უნდა იზრუნოს იმაზე და იმსჯელოს იმაზე, არის თუ არა რომელიმე შედეგი ცნობა უნარიანი და ჩვენს მიერ აი ამ ჰიპოთეტურ შემთხვევას უბრალოდ სრულად ავსებს 55 მუხლი, რომელიც საზღვარგარეთ წარმოებული გადახდის უნარობის საქმის ცნობის განცალკევებულ წარმოებას იცნობს უშუალოდ ფილიალთან მიმართებით. ანუ ეს მუხლი პირდაპირ ერთ-ერთში ჯდება ჩვენს ჰიპოთეტურ შემთხვევაში, სადაც რეალურად თუ საქართველოში ფილიალია და უცხოეთში არის საწარმო, რომელიც გადახდის უნარობის სპეციალურ რეჟიმს დაექვემდება, რა ხოლო ამ ფილიალს ქონება აქვს საქართველოში. ამ ფილიალთან მიმართებით განცალკევებით შეიძლება გახსნა გადახდის უნარობის საქმე ჩვენი კანონით და საერთოდ იმისგან დამოუკიდებლად შექმნა აქ უკვე სამართლებრივი შედეგები. ამიტომ ჩვენი კანონისთვის და კანონმდებლობისთვის უცხო არ არის საერთაშორისო გადახდის უნარობის საქმეებზე მიღებული თუნდაც დროებითი ხასიათის გადაწყვეტილებების სამართლებრივი შედეგების ცნობა ახსრულება. უბრალოდ აქამდე არ მისულა საქმე, არავის არ დასჭირვებია, თუმცა არ გამორიცხავრო უახლოეს მომავალში უზენაეს სასამართლოს მოუწიოს ეს საკითხებზე მსჯელობა და აი თავდაპირველად დაწყებული თეორიული მსჯელობა, რომელიც თავის დროზე ზედმეტ თეორიად მიმაჩნდა და დღეს რომ უზენაეს სასამართლოს ამ კრებულში, რომელიც მე გითხარით რომ გამოსცა უზენაესმა, რავლად არის უკვე თეორიებზე ციტირება, აი ეს თეორიები პრაქტიკულად ჩვენთვის უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი არის სამართლებრივი, რომ საერთაშორისო გადახდის უნარობის საკითხებთან მიმართებით ვიმსჯელოთ. აი ეს არის ეს კრებული, საკმაოდ მოცულობითი, 20 ქვეყნის სასამართლოს გადაწყვეტილების ცნობა და ახსრულების თაობაზე, რომელშიც ქონებრივ დავებთან დაკავშირებული ყველა გადაწყვეტილების 2 საათში ანალიზი განვიზრახე და შევეცადე და არ ვიცი რამდენად გამომივიდა. ყოველ შემთხვევაში მადლობა ყურადღებისა და მოთმინებისთვის და მზად ვარ შეკითხვებისთვის ან კომენტარებისთვის, თუ ასეთი არსებობს, რომ ძალიან არ გადაგღალოთ. თემატურად არის დაყენებული ძალიან კარგად. მე უბრალოდ ბოლოში არის, მე მგონი სარჩები. ვაი ბოლოშია სარჩა. მაინტერესებს ჩვენი გადახდის ბძანების ცნობა ახსრულების საკითხზე რას ფიქრობთ, ანუ პრობლემა ხო შეექმნება? უცხოეთში? კი. უცხო ქვეყნის კანონმდებლობაზეა დამოკიდებული. ჩამონათვალში როგორც წარანაღნიშნეთ, არ არის ასეთი დოკუმენტი, თუმცა ეხა ჩვენი კანონმდებლობით გათანაბრებულია სასამართლო გადაწყვეტილებასთან და მე ვფიქრობ, რომ მინსკის კონვენციის რეჟიმში ცნობა უნარიანობაზე უნდა წარმატების შედეგი, წარმატების მოლოდინი უნდა გქონდეს, იმიტომ რომ მინსკის კონვენციაში და ორმხრივებში დსთ-ს ფარგლებში ჩამონათვალში ექცევა იუსტიციის სამინისტროს. დიახ, და შესაბამისად, მაქვეყნებში მგონია რომ საერთაშორისო ხელშეკრულების დონეზე შეგვიძლია, ვიფიქროთ. მაგრამ
სხვა ქვეყნებზე, რომელიც თანაც ორმხრივი ან მრავალმხრივი საერთაშორისო ხელშეკრულება არ გვაქვს გაფორმებული, იმ კონკრეტული ქვეყნის საპროცესო კანონმდებლობა და კერძოდ იმ კონკრეტული ქვეყნის საერთაშორისო კერძო სამართლებრივი. ამ ლატვიის შემთხვევაში. ხოი, ესე არ ვიცნობ ზედმიწევნით ახლა ლატვიის კანონმდებლობას, რომ მაგას პასუხი გაქცევთ. თუმცა ფიქრობ, რთული მოსაძებნი არ იქნება მაგაზე პასუხი. ევროკავშირის ფარგლებს შიგნით ბრიუსელის რეჟიმში გეტყვით, რომ ცნობა უნარიანია. ანუ თქვენ რომელიმე 27 თუ 28 ქვეყნიდან ბრექსიტამდე წაიღოთ ლატვიაში, აი გერმანიიდან რო წაიღოთ ლატვიაში, ან კიდევ ლიტვიდან ლატვიაში, ან კიდევ არ ვიცი საფრანგეთიდან ლატვიაში, მაშინ ბრიუსელის რეგულაციით ცნობა უნარიანი არის. იმიტომ რომ იმათ შიგნით აქვს შიდა რეჟიმი ბრიუსელის რეგულაციით, რომელიც ეხა კიდევ რეკასტით ცნობილი არის და განახლდა. ხოლო ორმხრივი და მრავალმხრივი რეჟიმის მიღმა ლატვიას შიგნით შიდა კანონმდებლობაში, ეროვნულ კანონმდებლობაში რა წინაპირობები აქვს ჩამოყალიბებული, ეგ არ ვიცი. თუმცა ვფიქრობ, რომ მოძიებადი ინფორმაცია არის. მადლობა. მე მაქვს ერთი შეკითხვა, ანუ თქვენ ნახსენეთ, რომ მე-20 მუხლის შესაბამისად უზრუნველყოფის ღონისძიება უნდა იქნეს გამოყენებული ნებისმიერ შემთხვევაში. ანუ ზუსტად აი კონკრეტული შემთხვევა მაინტერესებს, უნდა მოიძიოს თუ არა, თქვათ სარჩელი აღძრულია სხვა ქვეყანაში, უნდა მოიძიოს თუ არა იმ ქვეყანაში სასამართლოში არსებობდა თუ არა ქონება და მხოლოდ მას შემდეგ წამოვიდეს საქართველოში უზრუნველყოფის ღონისძიების მოთხოვნით, თუ არა აქვს ეს ვალდებულება და უბრალოდ ზოგადი ჩანაწერია და ჩვენი ინტერპრეტაციის შედეგად შეგვიძლია ვიმსჯელოთ. მე ვიტყოდი, რომ ჩემი აზრით ეს შეჯიბრის ნაწილია და მე რომელი ქონებაც მეგულება ფორუმ შოპინგის პრინციპიდან გამომდინარე, იქ ფორუმ შოპინგობ და იქ მივდივარ, რომელი იურისდიქციაც ყველაზე სასურველ სამართლებრივ შედეგებს პირდება. და ამიტომ იმ ქვეყანაში მივდივარ, რომელი აქტივით ჩემთვის სამიზნე აქტივია და ყველაზე მეტად მაინტერესებს. ამიტომ ის, რომ ამოვწურო მე ჩემ სხვა იურისდიქციაში შესაბამისი აქტივების საკითხი და მე წავიდე მარტო იქ, ამისი პირდაპირ ვალდებულება არ გამაჩნია. შესაბამისად ვივარაუდებ, რომ ეს ჩემი მიდგომა ეგრეთ წოდებულ მეწარმეებს შორის B2B ურთიერთობაში ცალსახად გონია, რომ ესე იქნება, ხოლო თუ ერთ მეორე მხარე მომხმარებელია და პირველი მხარე ძლიერი მხარეა ბანკი ან საკრედიტო ინსტიტუტი, მაგ შემთხვევაში შეიძლება. ამიტომ მე მგონია, რომ ეს არის წმინდა მოსარჩელეს უფლება თვითონ გადაწყვიტოს სად და როგორ იდავებს, ანუ შეჯიბრებითობისა და დისპოზიციურობის კონტექსტში მგონია, რომ ეს არის. თუმცა არ გამორიცხავ, რომ რომელიმე ქვეყანას ჰქონდეს სპეციალური რაღაცა წესი. ცოტა ხმა მაღლა თუ შეიძლება. როდესაც უცხო ქვეყანაში მიმდინარეობს დავა და საქართველოში ითხოვენ უზრუნველყოფის ღონისძიების გაცემას, ანუ იმისთვის, რომ ჩვენთან დაკმაყოფილდეს ასეთი სარჩელის უზრუნველყოფის ღონისძიება, აუცილებელი წინაპირობაა, რომ შეფასდეს სარჩელის პერსპექტიულობა, ანუ სამართლებრივად რამდენად არის მომგებიან დაკმაყოფილებადი იმ უცხო ქვეყანაში. როგორ წარმოგიდგენიათ, ანუ ბისი მტკიცების პირთი არის და თვითონ ეს უზრუნველყოფის ღონისძიების მცირევადიდან გამომდინარე, როგორ შეიძლება ამის დადასტურება საქართველოში, რომ მაგალითად უცხო ქვეყანაში მიმდინარე დავა არის პერსპექტიული სამართლებრივი? ეხლა მადლობა. ამაზე მე მგონი საკონსულტაციო სასამართლომაც იმსჯელა ზუსტად მე-20 მუხთან მიმართებით და ნუ ის რაც თქვა, რომ ნორმატიულ შინაარსში შევიდა ხო საკონსტიტუციო სამართლო და მე-20 მუხლი არ გააუქმა და არც ნუ არაკონსტიტუციურად იყო მე-20 მუხლის არაკონსტიტუციურობაზე საკონსტიტუციო სამართლოში დავა და მე რეალურად მიმაჩნია, რომ ის სტანდარტი, რაც დაადგინა საკონსტიტუციო სამართლომ, სამართლიანია იმის ფონზე, რომ მე-20 გადარჩა. ანუ მე-20 არ უნდა გააუქმებულიყო ჩემი აზრით რა. მე-20 უნდა დარჩენილიყო და დანარჩენს ყველაფერს ეთანხმებოდი, ეგ ერთი, მაგრამ მეორე ის სტანდარტი, რომ რაღაცა გარკვეულ დონეზე უნდა შეაფასო პერსპექტივა, მიმაჩნია, რომ საჭირო ზომა, რომელიც სასამართლომ უნდა გამოიყენოს და არ უნდა წავიდეს და ავტომატურად არ უნდა მოხდეს ნებისმიერი აქტივის დაყადაღება, გაჩერება და ყოველგვარი რაციონალური გათვლის მიღმა ამ ყოველთვის გაკეთება. იმიტომ რომ მე ვიცი საქმეები, როდესაც 500 ლარი ერთმა პირდაპირ მითხრა რა, დაიფიცა ყველაფერი, შენ პირდა გამოგიგზავნიო 500 ლარიან მოთხოვნაზე, დამიყადაღეს, დაგვიყადაღეს 200,000 სკონებაო და ნუ ახლა ეგეთი რაღაც უფლება არ უნდა ჰქონდესო რა სასამართლოსო რა და შესაბამისად ბოროტად არ უნდა იყოს მანდილოში გამოყენებული. თუმცა აი მანდ უხეთ ნახე რა მომენტი არის, აი მე განგებო ახსენე რა, რაკაი ტენდენციები გამოჩნდა თქო ამ ბოლო 5 წელში და 4 წელში უზენაესი სასამართლოს პრაქტიკიდან, რომ
უზენი სასამართლო შედის და უცხო ქვეყნის საპროცესო სამართალსაც კი სწავლობს, რომ შინაგან ირწმენა შეიქმნას, როგორ შეაფასოს ესეთი საკითხი, ხო? ანუ რო ვახსენე იმ ადვოკატის დანიშნვაზე და ასე შემდეგ და ის რომ მატერიალური სამართალი უნდა შეისწავლოს და გამოიყენოს, ეს ხო ცალსახად დადგენილი ვალდებულებაა, თუ ამის საერთაშორისო კერძო სამართლებრივი კონტექსტი გაქვს. შესაბამისად, ის მიუსტიციის სამინისტროს საიტზე ვებგვერდზე ატვირთული ლონდონის და ევროპის კონვენცია სამართლებრივი ინფორმაციის გაცვლის შესახებაც მაგას ემსახურება, რომ თუ მოსამართლეს სჭირდება, რომ გაიგოს ინფორმაცია უფრო მეტი და დარწმუნდეს პერსპექტიულობაში და ამისთვის არ ყოფნის საკმარისი კვალიფიკაცია უცხო ქვეყნის სამართალზე პრინციპების დონეზე, რომ გაიგოს რა სიტუაციაა, მაშინ უნდა მოითხოვოს ეს ინფორმაცია და ჩავიდეს. ამ მხარეებმა უნდა იყო ჩაღონდა, რომელიმე მხარემ მაინც უნდა წარადგინოს, თქვათ, უცხო ქვეყნის იურისტის სამართლებრივი დასკვნა, რომ ამ საქმეს აქვს ერთგვარი პერსპექტივა, რა, ანუ straight forward case რო ეძახიან ხოლმე არის და ვიღაცამ დააწეროს და თუ დააწერს ის თქვათ ინგლისელი სოლისიტერი ინგლისური კანონმდებლობის მიხედვით, თუ დააწერს და ხელს მოაწერს, გამოგვიგზავნის სოლისიტერის უნიკალურ კოდს და გვეტყვის, რომ მე სოლისიტერი ვარ და მიმაჩნია, რომ ეს საქმე არის პერსპექტიული და თუ მე ვერ შევძელი საპირისპირო პოზიციის წარდგენა იგივე ტოლფასი სოლისიტერის მეშვეობით, მაშინ მე მგონი შეჯიბრი წავაგე და სასამართლო უნდა მიენდოს იმას, თუ რა თქმა უნდა ის დასაბუთება საკმარისი აღმოჩნდა მოსამართლის შინაგანი რწმენის ჩამოსაყალიბებლო. თუ არ აღმოჩნდა, მაშინ სოლისიტერს უნდა შეეწინააღმდეგოს თავის სამართალში და უნდა თქვას, რომ მე არ მიმაჩნია, რომ აქ არის საქმე პირდაპირი და შესაბამისად არ ვიყენებ უზრუნველყოფის ღონისძიებას. და მოიშველიოს პროცესი ალბათ საქართველოსი და რაღაცა უნდა ასაბუთოს საჯარო წესრიგები და საოცრებები და მე არ მგონია, რომ ეგ ესეთი საჯარო წესრიგის საკითხი არის ჩვენთან. ანუ ამ შემთხვევაში თვითონ მოსამართლემ უნდა გამოიკვლიოს ის სამართლებრივი ასე ვთქვათ გარემო რაც იქ არის? არა, თვითონ გამოიკვლიოს, ეგრე ვერ დავავალდებული. ნახეთ, როგორ ვამბობ. აა მესამე მუხლის რეჟიმში ვამბობ, ნახეთ. აი ახავე გეტყვით, საერთაშორისო კერძო სამართლის კანონის მესამე მუხლის კონტექსტში ვამბობ. მართალია, იგი სამართალზე საუბრობს და ვიწრო განმარტებით მესამე მუხლი დიდი ალბათობით უნდა გავავრცელოთ უმეტესწილად მატერიალურ სამართალზე, მაგრამ პროცესუალურზეც შეიძლება გავავრცელოთ, ვიწრო სამართალი წერია. და მესამე მუხლის პირველი ნაწილი, ნახეთ, რამხელა სტანდარტს უდგენს მოსამართლეს. უნდა შეისწავლოსო უცხო ქვეყნის სამართლის გამოყენებისას საქართველოს სასამართლო იღებს საჭირო ზომებს მისი ნორმების არსის დასადგენად, შესაბამის ქვეყანაში მათი ოფიციალური განმარტების გამოყენების პრაქტიკისა და დოქტრინის გათვალისწინებით. ანუ ყველაფერი უნდა შეისწავლო, როცა იყნებ უცხოს. თუ ეს არ შეგიძლიაო, ხარჯიანიაო, ვერ ახერხებო, ვერც მხარემ ვერ წარმოადგენაო, მაშინ გამოიყენე ქართული სამართალიო, მაგრამ აი მეორე ნაწილს ვამბობ უკვე რა, და მეორე ნაწილში თუ ხარჯიანია, ვერ იყენებს და ასე შემდეგ და ვერც ერთმა მხარემაც ვერ გამოიყენა, ნუ მაშინ საქართველოს სასამართლო წავა ქართულ სამართალზე და ქართული სტანდარტით გადაწყვეტს, რაც არ იქნება პოპულარული გადაწყვეტილება თამამად გეტყვით და ეს არ იმოქმედებს დადებითად უცხოელ ინვესტორებზე, როდესაც ქართული სასამართლო საერთაშორისო ბიზნეს დავაში ვერ ახერხებს 21 საუკუნეში თქვათ უცხო ქვეყნის სამართლის შესახებ ინფორმაციის რამენაირად მოძიებას. მაშინ როდესაც იუსტიციის სამინისტროს დეპარტამენტი მართლა მოწოდების სიმაღლეზეა და მზად არის, რომ მოთხოვო და ის მოიტანს ინფორმაციას, რა, აუცილებლად მოგიტანს. იმიტომ რომ მაგ ჯგუფთან ორი წელი პროექტის ფარგლებში მუშაობდით და სახელმძღვანელოს დავწერეთ სამართლებრივი ურთიერთდახმარების შესახებ და ნუ მე გაოცებული ვარ საერთაშორისო სამართლის საჯარო სამართლის დეპარტამენტი სამართლებრივი ურთიერთდახმარებაზე ყველა კატეგორიის საქმეში პირდაპირ კონტაქტზე არის ყველა სხვა ქვეყნის ცენტრალურ ორგანოსთან და საკმარისია მოთხოვნა დააყენო უფასოდ ვადებში გაჭიანურებული, მაგრამ უფასოდ მოგდის ოფიციალური არხით შესაბამისი ინფორმაცია. მტკიცებულებები გჭირდება უცხო ქვეყნიდან, უცხო ქვეყანაში მოწმის დაკითხვა გჭირდება, ან რაიმე თქვათ ინფორმაციის მოძიება გჭირდება, მაგ არხი სულ გაქვს. და თუმც მიუთხოვეს თუ შენ ხარეს ხარჯი შეგიძლია გაიღო. დღევანდელ სოფლიოში ნებისმიერ დროს ინტერნეტით მოძებნი სანდო იურის უცხოეთში, თუ ისეთი ორგანიზაცია არ ხარ, რომ იმ კომპანიაში იმ ქვეყანაში ოფისი გაქვს და კოლეგებისგან მოძებნი ჩვეულებრივად შენს კოლეგას, გაუფორმებ კლიენტის სახელით ან პირდაპირ კლიენტთან ერთად კონტრაქტს და ის მოგაწვის ამ ინფორმაციას. ანუ დღეს ეს პრობლემა მე მგონი აღარ დგას. რა, ეს არის 98 წელს დაწერილი კანონი, რომელიც ფრთხილად ჩაგვიწერეს გერმანელებმა და შვეიცარიელებმა და ანუ ეს გზის ამ ყველაფრისგან თავის არიდების მუხლი დაგვიტოვეს რა, ეს მეორე ნაწილი, მესამე მუხლის მეორე ნაწილი, რომ თუ ვერაფერი ვერ ქენი, მაშინ ქართული სამართლით გადაწყვეტეო. რომ
შიხში არ შევეყვანეთ, მაგრამ ეს ფიქრობ რომ ეს ნორმა უკვე დრომოჭმულია რა დღეს გადმოსახედიან უკვე ეს ნორმა აღარ უნდა გამოიყენო რა და პირიქით რაც უფრო მეჯერ გამოიყენებ უცხო ქვეყნის სამართალს მით უფრო მიმზიდველს გახდი შენს იურისდიქციას პოტენციური ბიზნეს ურთიერთობებისთვის იმიტომ რომ იმად გაუჩნდებათ განცდა იმისა რომ თუ ხელშეკრულებით ჩაწერეს სხვა ქვეყნის სამართალი იმ ქვეყნის სამართლის შედეგებს შედეგი დაუდგება ამ ქვეყანაშიც და აღარ ირბენ სხვა სასამართლოში და არ ირბენ ცნობა აღსრულებისთვის აქვე იდავებს რაც უფრო ნაკლები ტრანზაქციული ხარჯის მატარებელი იქნება რა რომ წმინდა დაგეგმის თვალსაზრისით რო შეხედო ბიზნესის ბიზნეს დავის დაგეგმოს ანუ ერთგავეც პასუხი მაგრამ ჩემი მოსაზრება ეგ არის რომ უნდა მესამე მუხლის სტანდარტით პროცესზეც უნდა შეიქმნას თავისი წარმოდგენა უცხო ქვეყნის პროცესი კიდევ თუ არ შეკითხვა დიახ ეს ბიზნეს დავას არ ეხება საქართველოში მიმდინარეობს დავა, არის ორი მოპასუხე, სავარაუდოდ დაკმაყოფილდება მოსაჩელის მოთხოვნა, მაგრამ ერთ-ერთი მხარე წასულია საფრანგეთში. მე არ ვიცი. უცოდ არის მის წასულია საფრანგეთში ერთ-ერთი მხარე, მე არ ვიცი. ორი მოპასუხეა უცოდ. ორი მოპასუხეა, ერთი საქართველოშია, მეორე წასულია საქართველოდან, საფრანგეთშია სავარაუდოდ და მე არ ვიცი ახლა მან დათმო საქართველოს მოქალაქეობა საფრანგეთის მოქალაქეა თუ არა, სავარაუდოდ ნათესავები არიან. გადაწყვეტილება, როდესაც დადგება, აი ჩვენი კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილება, შემეძლება თუ არა საფრანგეთში, სადაც არიან და აქონება აღარ აქვთ, იქ მივაქციოთ აღსასრულებლად. აი რა შანსები იქნება ამასთან დაკავშირებით? საფრანგეთთან ორმხრივი საერთაშორისო ხელშეკრულება არ გვაქვს, მაგრამ საფრანგეთის კანონმდებლობა ითვალისწინებს ადგილობრივი საკანონმდებლო აქტის ცნობა აღსრულებას. უბრალოდ მან ერთი სარისკო შემთხვევა გაქვთ, იმიტომ რომ ეს რისკი გადაზღვეულია მხოლოდ ევროკავშირში. კერძოდ რას გულისხმობ? ფრანგებს, ბელგიელებს და გერმანელებს აქვთ საპროცესო კანონმდებლობაში სპეციალური ნორმები, რომელსაც უწოდებენ exorbitant jurisdictions, ანუ exorbitantულ იურისდიქციებს, რაღაც უჩვეულოს, რომელზეც ევროკავშირის ფარგლებში გერმანიას, საფრანგეთს და ბელგიას უარი ათქმევინეს. და ბრიუსელის რეგულაციის მესამე მუხლს აქვს დანართი, სადაც წერია, რომ ამ კონვენციის, ამ რეგულაციის მიზნებისთვის საფრანგეთის საპროცესო კოდექსის მე-15 მუხლი, ბელგიის მე-14 მუხლი და გერმანიის 23 პარაგრაფი, აი ეს სამი მუხლია ჩამოთვლილი, არ გამოიყენება, მაგრამ გამოიყენება ჩვენთან ურთიერთობაში. და რა არის ეს მე-14 მუხლი? არ შეიძლება საფრანგეთის მოქალაქის წინააღმდეგ, ფიზიკური პირის წინააღმდეგ სარჩელის შეტანა გარდა საფრანგეთისა. ეს არის დამცავი მექანიზმი, ანუ ინგლისელებსაც აქვთ ესეთი იურისდიქცია, აი გახმაურებულ საქმეზე რომ იბარებენ ნახევარ საქართველოს ინგლისში, მთელი იურიდიული სამყარო ეჭვებში იყო, რომ ჟურნალისტები მე მგონი ვერ ხვდებიან რას ამბობენო და ინგლისური საპროცესო კანონმდებლობით სწორს ამბობენ, ანუ თუ ხარ ინგლისის მოქალაქე, შენ შეგიძლია შენი უფლების დარღვევის შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ შემხებლობა არ ქონდეს ინგლისთან, ინგლისში იდაო. ეს არის დაცვის მექანიზმი. ესეთივე დაცვის მექანიზმი აქვთ ფრანგ მოქალაქეებს. თუ თქვენმა პოტენციურმა მოპასუხემ ეხლა მიიღო საფრანგეთის მოქალაქეობა, მაშინ გადასამოწმებელი იქნება, რომ მიღებული საფრანგეთის მოქალაქეობა მიღების შემდეგ მიღებამდე წარმოშობილ ურთიერთობებზე იმ საფარველს თუ უზრუნველყოფს საპროცესს. თუ უზრუნველყოფს, მაშინ ვერ აქედან გადაწყვეტს რომ ჩაიდათ, ვერ აღასრულებთ დიდი ალბათობით და ჯობია რომ საფრანგეთშივე ედავოთ. თუმცა ეს ფრანგი იურისტთან ჯობია რომ გადაამოწმოთ, მე ამას უბრალოდ მაშინ ჯობია ამ ეტაპზე მე გამოვიხმო მის ნაწილში ალბათ. მე ვფიქრობ რომ ჯერ გამოხმობა ადრეა, ჯობია საფრანგეთის იურისტს დაუკავშირდე და ფრანგმა იურისტმა დაგიდასტუროთ ის რასაც მე ვარაუდობ და თუ დაგიდასტუროთ მერე უკვე დაგეგმოთ თქვენი დავა საფრანგეთზე. თორემ თუ არ დაგიდასტუროთ და ცნობის პერსპექტივა ამ მუხლით არ მოეშლება, მაშინ შეგიძლიათ რომ გააგზავნოთ დავა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და უკაცრავად რომ გავაკეთე ჯამი. დიდი მადლობა გიორგის, ნოტოთ ჩვენ ახლა გადავიდეთ ლანდზე კულინარიის აკადემიაში, ჩვენი თანხმარის სტუდენტები მოგვიყვება.